კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა, რომ რაღაც იშვიათი შესაძლებლობაა ინტერვიუს ფორმატი ჩემთვის და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ამ კითხვით დაიწყეთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო პოლიტიკა, მაგრამ ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, რაც ახლა აწუხებს საქართველოს მოსახლეობას. თავშივე მინდა ვთქვა, რომ მეგობრებო, ხალხო, მსმენელებო, ეს საკითხი არის იმდენად კომპლექსური საკითხი, რომ მე შემიძლია შემოგთავაზოთ ძალიან მარტივი ფორმულა, როგორც არის რაღაცა ტიპის სადღეგრძელო სახით, რომ გვძარცვავენ, გვატყავებენ, ასე შემდეგ და ეს ყველამ ვიცით, რომ ასე არის და უბრალოდ მე სახელმწიფო ყველგან ძარცვავს და ატყავებს. იცი რა გააჩნია, მაგრამ ეს არის ხა სისტემურად რო გავიაზროთ, იმიტომ რომ რატო არის სისტემურად გააზრება მნიშვნელოვანი? იმიტომ არის სისტემურად გააზრება მნიშვნელოვანი, რომ წინააღმდეგობის ენერგია არ ჩავხარჯოთ უაზრობაში, როგორც მაგალითად აქამდე იყო, რომ აი მაგალითად ბანკებზე რო ლაპარაკობდი, ხო? აყვებოდა რაღაცა ოპოზიციის ნაწილი, მაგრამ ის ოპოზიცია მე ხალხს ატყუებდა იმაში, რომ პრობლემა არის კონკურენციაში. ხა ძალიან ხშირად ახლა ვიცით, რომ ბანკებზე რამდენს ვლაპარაკობ და დეტალურად ვხსნი, ხო? და მე უცბად 4 წელის თავზე აღმოაჩინა ხალხმა, რომ თურმე კონკურენციაში კი არ არის პრობლემა და რეგულაციებში, არამედ რეგულაციების ნაკლებობაშია პრობლემა. და მეც ვაწყდებოდი ამის, ამიტომ ხა მოიხა გავიაზროთ კარგად, აი დასაწყისში კარგად რასთან გვაქვს საერთოდ პრობლემა. ტარიფებზე ვლაპარაკობთ. ტარიფების, ელექტროენერგიის ტარიფებს დაკავშირებით და ეს დაგვეხმარება ხალხო იმაში, რომ იცოდეთ, რომ ნებისმიერ არხზე პროსახელისუფლებაზე თუ პროოპოზიციურზე თუ ასე შემდეგ რო ჩართავდა, რომ დაიწყება წყლის ნახვა, იცოდეთ, რომ არის წყლის ნახვა. დავიწყებთ ძალიან სისტემურად პრობლემის ახსნას და მერე გავალთ ამ ურთულესი მდგომარეობიდან რა შეიძლება იყოს გამოსავალი, ხო? თქვენ სწორად აღნიშნეთ შესავალში, რომ საქართველოს კანონმდებლობა თავიდან ბოლომდე მორგებული არის დიდი ბიზნესისა და დიდი კორპორაციების ინტერესებს. ეს არის ჩვენ ვართ ნეოლიბერალური სახელმწიფო, რომელიც დაცულია კონსტიტუციით საქართველოში ნეოლიბერალური ეკონომიკური დღისწესრიგი. პრობლემის თავი და თავი გახლავთ ის, რომ სემექში რაც წარადგინეს ენერგოპრო ჯერ თავშივე ვთქვათ, ენერგოპრო ჯორჯია არის ჩეხური კომპანია. თელასი კი ჯერ კიდევ ვარდების რევოლუციამდე სექტემბერში გაიყიდა ამერიკულმა AES-მა გაყიდა რუსულ ინტერრაოზე და მას შემდეგ წილის გაზრდა აწარმოა. სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ 2020 წელს არც ქართული ოცნების ხელისუფლებას დაუკლია გაყიდვა და თელასში შენარჩუნებული იყო 75%-იანი სახელმწიფო წილი. რაც შეიძლებოდა გამოყენებული ყოფილიყო თქვა ტარიფების დასარეგულირებლად და ასე შემდეგ. მაგრამ 2020 წელს თანაინვესტირების ფონდმა გაყიდა 25%-იანი წილი ბიზნესმენ ხვიჩა მაკაცარიაზე. ის გახლავთ 25%-იანი წილის მფლობელი თელასის. ეხლა ნახეთ, სად არის პრობლემის თავი. მოკლედ საქართველოს მაგრამ ეს მაინც არ არის რუსეთთან ასოცირებული არის? სახელმწიფო თვითონ ეს ბიზნესმენი არ ვიცი რაღაც სტატიები შემხვდა რომ კი ალბათ, მაგრამ მაინც კერძო ახლა დაწყებულია პროცესი ინტერაო ეს 65% წილის შესყიდვაც უნდა და ანუ კერძო პირ შეუძლიეს გააკეთოს. მოლაპარაკებებს აწარმოებს რომ 100%-იანი წილის მფლობელი გახდეს ინტერრაოსი. ახლა გავაგზავნებთ უშევა აი 5 წუთი დამჭირდება რომ კარგად ხალხს ავუხსნა რაში არის საქმე. მოკლედ მეგობრებო, ესე იგი როგორც ნინომ აღნიშნა დასაწყისში ქალბატონმა ნინომ, დიახ საქართველოს კანონმდებლობა მორგებული ასეთ რაღაცებს. ანუ პროცედურულად რაც მოხდა ტარიფის ზრდა მოხდა კანონის დაცვით. პრობლემა არის კანონში, პრობლემა არის კონსტიტუციაში, პრობლემა არის უმოქმედო ხელისუფლებაში. ეხლა ნახეთ რა ხდება. ანუ შემდეგი 5 წლიან სატარიფო გეგმას აწესებს სემეკი. და რის მიხედვით აწესებს სემეკი ამ ტარიფებს. ანუ კომპანიები ამ შემთხვევაში ენერგოპრო ჯორჯია და თელასი წარადგენენ დოკუმენტებს, რომ შემდეგ წელს რა ინვესტირება უნდა გააკეთონ ინფრასტრუქტურაში და რამდენად იზრდება მოხმარების ზრდას აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ფიზიკის კანონების მიხედვით ქსელში არის დანაკარგი. ავტომატური დანაკარგი. ხო, შესაბამისად ტარიფი თუ იზრდება
იზრდება, ანუ ელექტროენერგიას ვისგანაც ყიდულობენ, იმისგან დანაკარგის ღირებულებას იზრდება. და ინფრასტრუქტურაც ხო სჭირდება კი, ამას დამატებით. წილობრივად შევისწავლე დოკუმენტები, წილობრივად ეს არის 50%, დაახლოებით 50-50 არის ინფრასტრუქტურული და დანაკარგების ზრდა. მაგრამ ნახეთ პრობლემის სათავე სად არის, კანონიერად მოხდა, მაგრამ კანონშია პრობლემა. ესე იგი, ენერგოპრო ჯორჯიას და თელასაც უფიქსირდებათ რეკორდული მოგების მაჩვენებლები. სახელმწიფოსაც ალბათ არა, რადგან არის იმ 50% წილის მფლობელი თელასის. არ არის სახელმწიფო 2020-დან აღარ არის გაყიდა. და ანუ მაქაც არის ეს. ხვიჩა მაქაც არია თელას ინტერრაო ესი რუსეთის სახელმწიფო კომპანია და ენერგოპრო ჯორჯი არის 100% ჩეხური კერძო კომპანია. ენერგოპროს უფიქსირდება 417 მილიონი ლარის მოგება ერთ წელზე, სუფთა მოგება ყველა ხარჯის შემდეგ. თელას უფიქსირდება 105 მილიონი ლარის მოგება. მაგრამ საქართველოს კანონმდებლობა ისე არის მოწყობილი, რომ სემექს არ აქვს უფლება, რომ ჩაუთვალოს წინა წლების მოგება კაპიტალში, რომლის რეინვესტირებას უნდა გააკეთოს მომავალში. ყველა წინა წელს მიღებული მოგება, ეს არის მფლობელის კერძო საკუთრება, ის იმას არანაირი კითხვის ნიშანი არ დაესმის და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს გინდა გაზრდილი ელექტროენერგიის ტარიფი და გინდა ინფრასტრუქტურაში დანახარჯები მთლიანად სემეკი აკეთებს ამის გადმოტანას ტარიფზე. სხვათა შორის დოკუმენტებში რომ შევისწავლე, კორექტირება მოუხდინეს იმას, რა ქვია, ენერგოპრო ჯორჯიასაც და თელასაც უფრო მეტ სიტყობდნენ ინვესტირებას, სადაც გატარებული იყო ფილიალის დირექტორების, გენერალური დირექტორების, საბჭოს და კოლოსალური ხელფასები იყო გატარებული იმ ხარჯში, რომელიც ჩვენ კიდე დამატებითი მით უნდა გაგვეტარებინა, ხო? ესე ახსება კლინიკებშიც. კი. ეხლა ნახეთ, ეხლა მინდა რომ ხალხს აი ამას ხსნი კარგად, იმიტომ რომ მინდა რომ ხალხს ესმოდეს, რომ წყლის ნაყვარო დაიწყება ტელევიზიებიდან, რომ კანონის შესვლა მოვითხოვოთ. კანონების და კონსტიტუციის შესვლაზეც კი არის საუბარი და ეხლა მივალთ აქამდე. ესე იგი, კანონით, ესე იგი, კერძო კომპანიას აქვს ყველანაირი უფლება, რომ ნებისმიერი ინვესტირება, რაც უნდა გააკეთოს მომავალში, რომ ეს გადაიტანოს ტარიფზე, ანუ მომხმარებელზე, თავიდან ბოლომდე. ეხლა ერთადერთი გამოსავალი ასეთ დროს რა, გექნებოდა სახელმწიფოს ესეთი რაღაცა, რომ ადგე და მაგალითად გერმანიაში, დიდ ბრიტანეთში, სხვა ქვეყნებში გაუკეთებიათ რა ესეთი რაღაცები. რომ თქვათ შენ აი უკვე სემეკმა რის საფუძველზეც მიიღო გადაწყვეტილება მაგას ხო ვერცვლი, მაგრამ რადგან გაიზარდა ტარიფი, ეხლა საიდან გას უნდა მოხდეს ამ გაზრდილი ტარიფის გადახდა, ხო? ან უნდა მოხდეს მე და თქვენ ვიხდით ამ ზედმეტ და ხალხი იხდის ჯიბიდან, ან სახელმწიფო, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტიც რა არის, ხო ჩვენი ფული არის, ხო? ანუ რაღაცას უნდა მოაკლო ის გზას, ჯანდაცვას, რაღაცას გეგონება ეხლა ხო დიდი დანახარჯები აქვს მაგაში, მაგრამ რაც არის, ხო, კი, ბიუჯეტი რაღაცას ხმარდება, სკოლებს, ბაღებს. ეს სოციალურს ბევრი აქვს ხო? ასე შემდეგ, ხო? ნახეთ, ეს რო ესე არ მოხდეს, მარტივად რო თქვა რა, ანუ ბიუჯეტიდან წავა თუ ქვითრიდან წავა ხალხის ფული. ხალხი ეს რო ესე არ მოხდეს, სახელმწიფოს დარჩებოდა ის გამოსავალი, რომ ეგრეთ წოდებული windfall tax-ი დააწესოს ზემოგების გადასახადი იმ კომპანიებს, რომლებიც მაგალითად ენერგეტიკულ კომპანიებს, ხო? ანუ თქვათ მაგალითად შემოიტანოს დამატებითი მოგების გადასახადი თელასისთვის და ენერგოპროსთვის ბიუჯეტიდან დაასუბსიდიროს, მაგრამ რეალურად ის სუბსიდირება აღმოფხრას დამატებითი მოგების გადასახადიდან. მაგრამ აი ამიტომ ხსნი რა ხალხო ესე დეტალურად, იმიტომ რომ ვიცი რომ წყლის ნახვა დაიწყება ტელევიზიებიდან და წინასწარ იცოდეთ რაში არის საქმე. მაგრამ საქართველოს კონსტიტუციაში დაცული არის ლიბერტი აქტი. აი რატომ იზრდება ხო გადასახადები დენის, ბენზინის, ინტერნეტის, ტელეფონის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუციაში პირადად მიხეილ სააკაშვილმა და სოსო ხაკაძე უკრავდა ტაშს იქ პარლამენტში. ყველას უკრავს. ხო. უკრავდა და კონსტიტუციაში ჩაწერა ლიბერტი აქტის ცნობილი
სახელით ცნობილი კონსტიტუციური ჩანაწერი, რომელიც კრძალავს დამატებითი მოგების გადასახადის დაწესებას. ანუ მე და თქვენ პატარა შპს-ანი ინდმეწარმე რო ვიხდით მოგების გადასახადს რაღაცა პროცენტ, 15%-ს, იგივეს იხდიან დიდი კორპორაციები და კონსტიტუციით არის აკრძალული ამ გადასახადის გაზრდა. რეფერენდუმი უნდა ჩაატარო, რომ ეს შეცვალო, ოღონდ მუხლის შეცვლა უნდა მოითხოვო და არა გადასახადის დაწესება. რეფერენდუმი რომს ჩაატარო, მერე ეს რეფერენდუმი უნდა გაიტანო პარლამენტში, რომ კონსტიტუციიდან ეს მუხლი ამოიტანო, მაგრამ საქართველოს დღევანდელ პარლამენტში ოპოზიციის ბოიკოტის გამო არ არსებობს კონსტიტუციური უმრავლესობა, სულ ყველა მართლა ხელს უწყებდეს მაგის ამოღებას. ხო თქვა, აიძულა, რომ რეფერენდუმი ჩატარდა და ხალხი. ასევე, რადგან ვახსენე, რომ მიხეილ სააკაშვილის დროს არის ეს ლიბერტი აქტი მიღებული, თქო, აუცილებლად უნდა იცოდეთ, რომ იგივე ქართული ოცნების მიერ არის ეს მიღებული. იმიტომ რომ 2016 წელს სხვადასხვა დროს ქონდა ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობა პარლამენტში, იყო რაღაც საკონსტიტუციო გახსოვთ საკონსტიტუციო ცვლილებების ტალღა რო შემოიტანეს ისა ხო მაშინ დააყენეს რამდენჯერმე არაერთმა ადამიანმა ლიბერტი აქტის ამოღების საკითხი კონსტიტუციიდან მაგრამ ქართული ოცნება ეკა გიგაური რადიო თავისუფლება ყველანი იყვნენ ერთ მხარეს და იბრძოდნენ იმაზე რომ არ იყოს ამოღებული ლიბერტი აქტი საქართველოს კონსტიტუციიდან იმიტომ რომ ლიბერტი აქტით ხეირობს სოსოფ ხაკაძეც ამერიკული ბანკების ჩეხური ენერგოპროს რუსული ინტერაოც და ასე შემდეგ ან ძალიანად ზოგადად კაპიტალი. ლეკროკმაც კი შეისყიდა აქციები. კი. შესაბამისად ეს არის ან კონსტიტუციით არის დაცული რომ ახალი მოგების გადასახადს დიდ კორპორაციებს ვერ გაუზრდი, მაგრამ იგივე კონსტიტუციით ხსნილია რომ ხალხს გაუხსნა გაუძვირო გადასახადები. ეხლა რაც მინდათ უკვე შევამჩნიე სპეციალურად რომ ესე იგი ერთი ვიდეო გავაკეთე ამაზე მხოლოდ და ველოდებოდი მთავრობის რეაქციას ამ ტარიფებთან დაკავშირებით და ის ზუსტად ინტუიცია მიგრძნობდა რა თემას დაუკავშირებდნენ ამას რომ ესე იგი ტარიფის ზრდაში 50% რო უკავია გაზრდილი ელექტროენერგიის ტარიფს რო აი უკვე ნარმანიაც და პირდაპირ კობახიძეც გამოვიდა დაიწყეს წუწუნი იმაზე რომ საქართველოს არ აქვს საკმარისი ელექტროენერგია რა ვქნათ საიდან მოვიტანოთ აი ტარიფი გაძვირდა ასე შემდეგ ეხლა ცალსახად უნდა ითქვას რამხელა აფიორასთან გვაქვს საკუთარ ამას დაუკავშირებენ ეხლა ნამახვან ჰესის საკითხს რომ აი ჩვენ რო აგვეშენებინა ეხლა ეს თუ შეიძლება დავასრულებ რა აზრი შევკრა ბოლომდე რომ რთული საკითხია ჩათვალეთ ამაზე დღეები თვეები იქნება ლაპარაკი ტელევიზიებში. ამას დაუკავშირებენ ნამახვანის საკითხს. არანაირ კავშირში არ არის ეს ნამახვან ჰესთან და პირველ რიგში ხა არის კავშირში რასთან. დავიწყოთ პრობლემის სათავე. პირველ რიგში არის ის, რომ ქართულმა ოცნებამ, ნაციონალურმა მოძრაობამ დაყიდეს ყველა დიდი და საშუალო ზომის ჰესი, რომელიც არის კერძო საკუთრებაში. ეს ერთი. მეორე ამ საშუალო ზომის ჰესებში აბსოლუტური უმრავლესობა დიდ ჰესებშიც მათ შორის არის ისევ ენერგოპროს და ისევ თელასის საკუთრებაში, ანუ საკუთარი თავისგან ყიდულობენ ელექტროენერგიას იმ ტარიფად, რა ტარიფადაც იმ ჰოლდინგის წევრი ისინი ჰესები აწესებენ. აქ უკვე ბანკებში ხდება ის სქემა რა? კი, იგივე სქემა არის. ჰოლდინგური სქემით მუშაობენ. ანუ აქ გამორიცხო, ანუ აქ შეუძლია რომ შეგვიძლია მთავრობას მოთხოვოთ რომ რატო არ აამუშავე ანტიმონოპოლიური კანონმდებლობა, ან რატო არ ამუშავებ ახლა, ან რატო არ იღებ ახლა, რომ ამან დისტრიბუტორმა ენერგოპრომ თელასმა საკუთარივე ჰესიდან ნაყიდი არ გამოძოს ტყავი. ხო, ზუსტად აი ეს რაღაცა მახინაცია არ ჩაატაროს. მეორე ამ ტემპის მოხმარებით, აი ამ ტემპის მოხმარებით, რა ტემპით დღეს ჩვენ ელექტროენერგიას ვიხმართ და რომ გვაჯერებენ, რომ აი არიქა ეხა აი ნამახვან ჰესი თუ არა გვაქვს, ამიტომ გეგონება ეხა რაღაცა მთელი ის ინდუსტრიული პოლიტიკა აქვთ რა ჩაწიკწიკებული და არიქა კიდე ბევრი ჰესი უნდა ავაშენოთ, თორე რაზე შევაერთოთ ეს ამდენი ქარხნები, აღარ ვიცით. ისე მართლა რაზე შევაერთოთ? სად არის ქარხნები მანამ? არა, რო იყოს. ჯერ იყოს და მე ვილაპარაკო და მაგას ცალკე ის უნდა რა საერთოდ მომავლის ენერგო მაგრამ ესეც ის არის ხო რაღაცაზე რა თქმა უნდა უბრალოდ ეგ საერთოდ ცალკე თემა არის რომ ალტერნატივა მაგრამ ნახეთ რაში არის საქმე მაგალითად როცა გველაპარაკებიან ნამახვან ჰესს რა სიმძლავრეს გამომუშავება შეუძლია
გაცილებით ნაკლები ჯდება ენგურ ჰესის რეაბილიტაცია იმისთვის რომ მიიღო უფრო მეტი სიმძლავრე ვიდრე ნამოხან ჰესი მოგცემდა. ეხლა მე აქ თქვენ ვერ გეკამათებით, იმიტომ რომ მე არ ვიცი მოვიძიე ზუსტად და იმ პროტესტშიც ვიყავი ჩართული და ასე თუმცა მე ვფიქრობ რომ სპეციალურად რის მინდა ნახეთ სპეციალურად არაკეთებენ ენგურ ჰესის რეაბილიტაციას იმისთვის რომ ენგურ ჰესი არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ჰესი რომელიც სოციალური ტარიფებით შემოდის ბაზარზე რის გამოც ნარჩუნდება ტარიფი ესენი სპეციალურად ჩვენ ხო ძალიან კარგად ვიცით როგორი ოლიგოპოლია საქართველოში მთავრობასთან გარიგებული ოლიგოპოლია გინდა საბანკო სფეროში გინდა ენერგეტიკის სფეროში გინდა ენერგეტიკის დისტრიბუციის სფეროში და რა თქმა უნდა ამ დიდ თელას ჩეხურ თელას და რუსულ ინტერაოს და შემდეგ ამათ საერთოდ არ აწყობთ ენგურ ჰესის რეაბილიტაცია. ერთი გვირაბი არის წყლის დანაკარგი არის ძალიან დიდი და ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან ერთად კრედიტს იღებენ რაღაცა თუ სწორად მახსოვს 300 მილიონ ლარზეა ლაპარაკი მეძე კი არა რომელიც საქართველოს ბიუჯეტში დევს. მიხდი? და რაღაცა წლებში გაწერილი რაღაცა საკრედიტო პროგრამა აქვს იმისთვის რომ დამატებით ხო და მაგას რეაბილიტაცია უნდა რა არის? ხა იმაში რა არის? მაგას შეუძლებელი არ ჰესი უნდა ავაშენო ქუთაისის თავზეო 9 მეტრიანი კაშხალით და იმას გვირაბი ვერ გაკეთებ. ჰესები უნდა ავაშე, გვირაბიც უნდა გავაკეთოთ, ჰესებიც უნდა ავაშენო. თუ ააშენებ, უნდა ააშენო ჯერ ერთი აი მაგალითად ბოლო წლებში აი ამ ინტერნეტის სადენი და ასე შემდეგ, ხო? აბსოლუტური უმრავლესობა ბოლოს მცირე და საშუალო ზომის ჰესები რაც არის აშენებული საქართველოში, არის ისევ კერძო. ანუ ისევ არასდროს არაფერი არ შეიძლება. მე ნამახვა ხეზე ყველაზე მეტად მაინტერესებდა ის თუ მე როგორც მომხმარე. ხო, თუ შეიძლება აი ძალიან ცოტა დამჩა. ხო, არა, გვექნება ჩვენ საათნახევარი გვაქვს დრო, ანუ კიდე გვაქვს საათი და 10 წუთია და რეკლამაც არ გაგაწყვეტინებს. ანუ მე ის კი არ მადარდებს, ნაკლებად მადარდებდა აი ეკოლოგია შეისწავლი. მე რამდენად გამიმჯობესებდა მდგომარეობას, ქართულ პროდუქციას თვითღირებულებას რამდენად გაუიაფებდა, იმიტომ რომ შემოვიდოდა სოციალური ტარიფით აი ეს ჰესები. ანუ მე ამ ჰესი არ იყო საქართველოს იყო მე ვიცი, ამიტომ ნორვეგიული. მე ამიტომ ამდენად ვუჭერ მხარს ჰესებს, იმიტომ რომ მან გააუმჯობესოს ჩემი როგორც საქართველოს მოქალაქის, ჩემი როგორც ქართველი მეწარმის მდგომარეობა. რაღაცაში ხო უნდა დამონახო სახელმწიფო რომ მაგისთვის მუშაობ. ენგურ ჰესს აქვს გაფუჭებული გვირაბი, ხო? ამას რომ მიზანმიმართულად არაკეთებ იმის გამო, რომ სწორედ აი ესეთი ტარიფები იყოს, სწორედ ხალხის ზარცვა მიმდინარეობდეს, ხო? მე უნდა დაგიჯერო შენ რომ შენ რაღაცა ჰესებს აშენებ იმისთვის რომ ტარიფი გააიაფო. არ აშენებ მაგისთვის. შენ გინდა ბიუჯეტის ფულით, აი ხა ბოლოს დააბრეხვეს რაღაცა 1 წლის წინ რომ სახელმწიფო საკუთრებაში იქნებაო მაშინო ნამახვან ჰესიო და ეგრე ავაშენებთო რა. სახელმწიფო საკუთრებაში და ბიუჯეტის ფულით არის აშენებული მაგალითად ქარის ელექტროსადგურები გორთან. მესამე დღესვე პრივატიზაცია გაუკეთეს. ჩემი ბიუჯეტით აშენებული არა მე ისე უნდა იყოს სახელმწიფო მააშენოს და უფლება აღარ კონდეს მე ხო და რაღაცაში ხო უნდა ჩანდეს რომ ასეთი სახელმწიფოა ხო ენგურ ჰესს არ უკეთებ დღეს რომელიც სრულ მთელი ქვეყნის მომარაგებას იმიტომ რომ ეს არ აწყობს არც თელას არც ენერგოპროექტს და მეც იძლევა ისე ხო ანუ საერთოდ იმპორტ ჩაიხსნებოდი ენგურ ჰესს რეაბილიტაცია გაუკეთე მაგრამ ეს მიზანმიმართულად არ კეთდება იმიტომ რომ ოლიგოპოლი არის ენერგოპროექტების ამბავიც არის იქ მაშინაც კი 40% რომ მივცემთ კი ჩვენ მხარეს კი რა თქმა უნდა ამ წილობრივ პროპორციაზეა საუბარი და ეს არ აწყობს და ამას რო არ აკეთე ხა მივალ გამოსავალი აი ხალხო ხო გაიგეთ კარგად რომ როგორი რთული ჩახუჭუჭებული კონსტიტუციურ საკანონმდებლო დონეზე თავზე დამატებული და რამდენი ხნის წინანდელი ჩაბეტონებული ხო რაზეც ის არის ხო ხა გამოსავალთან უნდა მივიდეთ ხო გამოსავალი მე მაგალითად ეხა ნახეთ ორ რაღაცას გავაერთიანებდი ერთმანეთში გამოსავლის იმაზე რა და თან სიტყვაზე რომ გამოვიჭიროთ მთავრობა რა ესე იგი კონსტიტუცია და კანონმდებლობა გვიქმნის რაღაცნაირ შეფერხებას აი ამ წამს რო უშველოთ ამ ტარიფს
გამოსავალი რეალურად ტექნიკურად რჩება საბიუჯეტო სუბსიდირება, რომელიც ახლა დაახლოებით, ანუ ამ მასშტაბით, რა მასშტაბითაც გაიზარდა, საუბარი არის წელიწადში 450 მილიონი ლარის სუბსიდირებაზე აი ამ 5-თეთრიან ტარიფზე. ამიტომ მოსახლეობისთვის მიუხედავად შემოსავლისა, თუ რაღაც აი მთლიანად ეს ტარიფი, რასაც ეხება, რის დაფარვასაც, რა ხარჯების დაფარვასაც ეხება, ეს არის 450 მილიონი ლარის სუბსიდირება უნდა მოხდეს მაშინ ბიუჯეტიდან ამის დასაფარად, ხო? ეხლა აი ამ შექმნილი რთული სიტუაციიდან უნდა ვიპოვოთ ისეთი გამოსავალი, რომ თან ხელისუფლებას გამოვიჭიროთ ისეთ რაღაცაში, რაც მას ნათქვამი აქვს, ხო? ფაქტი არის, რომ ტარიფების ზრდა მარტო სამომხმარებლო ან ბინის ქვითარზე არ იზრდება, იზრდება ბიზნესის გადასახადიც, ხო? ანუ ჰაერში მოკვდა მთელი ეს სურსათის გაიაფების პერსპექტივა და ასე შემდეგ. ან ახლა ირანში ომიც ხო ეს ანუ ჰაერში ამ ტარიფმა მოკლა, ამ ტარიფმა გაანადგურა ეს. ან ჩათვალეთ, რომ აი წყლის ნახვა უკვე საერთოდ მაგაზე ლაპარაკი. ისედაც ხო არაფერი გაიაფებულა ჯერ და პირიქით ზრდებოდა, ხო? ამიტომ მოდი ვიპოვოთ ესეთი გამოსავალი, რომელიც ორ ეროვნული მნიშვნელობის საკითხს გააერთიანებდა ერთმანეთში. ერთი, რომ ესე იგი როგორ უშველოთ ტარიფს და საიდან მოვიტანოთ ეს 450 მილიონი ლარი. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ საქართველოს პრემიერმა მერე კი დაიხია უკან რა. მაგრამ გავააქტიუროთ ეს თემა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ დაანონსა საქართველოს სახელმწიფო განვითარების ბანკის დაარსება. მერე კითხვა, რომ ეს კლასიკური ბანკი არ იქნებაო და ასე შემდეგ. ხო და მოდი მაშინ ხელისუფლება მიცი რა გააკეთოს? გამოაცხადოს 450 მილიონი ლარიანი სუბსიდირება ამ ტარიფის, მაგრამ იქვე გვერდზე გამოაცხადოს იმ დღესვე საქართველოს სახელმწიფო საჯარო ბანკის დაარსების შესახებ, რომლის სრული მინიმალური მარჟით მოგება შემოვიდეს მონოპოლისტად გადახდის სისტემებში, იმეებში, ამებში და რატო ჩვენ რაღაცა ფულს რო ვიხდით და მიდის ნიუ-იორკში, ლონდონში და ასე შემდეგ, აი თუნდაც რაღაცა სამომხმარებლო, აი ხო ხდები გადახდის სისტემები, ასე გამოაცხადოს სახელმწიფომ ამაზე მონოპოლია. რატო უნდა იყოს ვინმე სხვა, ხო? ამას აქიდან მიღებული შემოსავლით შეუძლია დაასუბსიდიროს დენის ტარიფი. ჩვენ კი ხალხი მივიღებდით გაუზრდელ ელექტროენერგიის ტარიფსაც და იმასაც რისთვისაც ყველა ამდენი ხანია ვიბრძვით სახელმწიფო საჯარო ბანკები. ამ ორი მოთხოვნის ერთად გაერთიანებით ჩვენ ხელისუფლებასაც კუთხეში გამოვიწყდეთ მაკროეკონომიკურ დონეზე, ენერგეტიკულ საკითხშიც. და რატომ მოვიმწყდეთ გამოსავალს მივცემ და დაგვეხმარება. თავაზობ, ხო უბრალოდ ეხლა მე ვერცეთ იმაში ვერ ხედავ რა ქვია ხელისუფლების რაღაცა გადადგმა. ის ხო არ არის სადმე ჩვენი მიზანი არის რომ გამოსავალი. ჩემი მიზანი რომ იყოს მარტო ხელისუფლების გაშოვა, ვიტყოდი რომ მონსტრების აზაგლები ხალხის ძარცველი ხო, ანუ დავალაგე ეხა ეს საკითხი ისე, რომ გინდა ოპოზიციური, გინდა სახელისუფლებო ტელევიზიიდან წყლის ნაყვარო ჩაირთვება და მე 3 წელი დაგჭირდებათ ხალხო იმის აღმოსაჩენად რომ იმ კანონში ასე წერია და კონსტიტუციაში აგერ 5 წუთში დაგილაგეთ თავი და ბოლომდე რაში არის საქმე რომ წყალი არ განაყენო. ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში რჩება სუბსიდირება, მაგრამ კითხვა არის სუბსიდირება რის ხარჯზე და მოდი ეს რის ხარჯზე ამას შეუერთოთ სახელმწიფო საჯარო ბანკების იდეა, რომელიც ორ კურდღელს დავიჭერთ ერთად. ჩვენც და ხელისუფლებას თუ რამე კარგი, ანუ ასეთი ტიპის პროტესტს და მოთხოვნას ძალიან გაუჭირდება ხელისუფლებას დაუპირისპირდეს ამას. თან გარდა ამისა ეს მინდოდა ამ თემაზე მეთქვა ეხლა მათ კიდე ერთი მომენტი არის ახლა ჩვენ შევეხეთ ეს ენერგეტიკა, საბანკო სფერო, ეს არის ჩვენ კორპორაციული ინტერესი, ეს გადაჯაჭვული ერთმანეთზე, ეს არ არის საკუთრივ ქართული ან აქ მოფიქრებული რაღაც. ეს ყველაფერი არის კი ბატონო გარდან, ანუ ისინი არიან საკუთრივ ძლიერები, ხო, ეს კორპორაციები და იმისთვის რომ მათ ეს არ მოეწონებათ ეს რომ დაუპირისპირდე, აუცილებელი არის შენი მოსახლეობის და ხალხის მხარდაჭერა და როცა
ამას აუხსნი და შენ მხარეს იქნება იმის არ იყოს მეორე ფრონტის გახსნისა. ხო უნდა თქვა რა საფრთხეა, იმიტომ რომ ეს შენ გაძლევს ფარს, დასაყრდენს. თორე ის კორპორაციები ხო მოერევიან, ჩვენ ხო ვიცით რომ მოერევიან საქართველოს მთავრობასაც. არა, ვერ მოერევი, რატო? ბუკინა ფასონი თუ შეძლო ამათ. თუ ხალხის მხარდაჭერა არ იქნა. აი ხალხის მხარდაჭერაზე მიდო. აი მაგრამ აუცილებელია ინფორმირება, იმიტომ რომ ეს სარისკო ნაბიჯი მე მესმის რომ სარისკოა, მაგრამ თუ მოსახლეობის ხალხის მხარდაჭერა იქნება, მაშინ შესაძლებელია ამის განხორციელება. ამას კიდე ინფორმაციაა ჭირდება. რა თქმა უნდა, შენ როცა გინდა მეორე ფრონტის გახსნაზე, გინდა უკრაინის თემაზე რა, ანუ ასე ზოგადად რომ დავარქვათ, გინდა ოჯახური ღირებულებების თემაზე, ამ ორზე ხო გააკეთე ხელისუფლება როცა ხარ რა, მოსახლეობის ნაწილის კონსოლიდაცია და მხარდაჭერა ხო? ისე უნდა ომი კი ბატონო. არა, შეიძლება ომი არ უნდა, უბრალოდ არ ჯერა ამისი, ამ ნარატე ხარ მე ვერ წარმომიდგენია რომ არსებობს თუნდაც რავი 0 მთელ. ამბობენ მინდა, მაგრამ ვერაცნობიერებენ. არა, ვიღაცა ხა ეს სხვა არ არის. ვიღაცა ლექტორია ხა ილიონის. ეს 1-2 სხვა რაღაცა მე ვამბობ ხალხზე პროცენტულად ეგ არის ისა, ხო, იმას რაღაც პროცენტია რომელსაც მაგისა. შენ თუ აი მე მაგალითად სუ იმ დროიდან მოყოლებული მაგას ვამბობდი რა, რომ აი ჩემი პროტესტი იყო ეგ, რომ მე ანუ არც ამ NGO-ებს ვმხრობოდი, გამჭვირვალობის კანონის მომხრეც ვიყავი, იმისი რა ქვია, ოჯახური ღირებულებების ასე მათ შორის დასავლეთთანაც ცოტა ანტიკოლონიალისტური მიდგომის ჩამოყალიბების ეს ქვეყანაში, მაგრამ იქვე სულ ვამბობდი, რომ შენ თუ ხელისუფლება ამ სუვერენული პოლიტიკის დისკურსში ჩადევ სუვერენული ეკონომიკის საკითხსაც ორმაგად გაზრდი მხარდაჭერასაც იმასაც ვისაც კი ეზიზღები სულ ხარ აი ხო საქართველოს პიროვნულ დონეზე რო არის რაყვანელი მიშას დორბლი კობახიძის პუწი და აი ხო ამის მიღმაც კი შენ იმ ხალხის მობილიზაციასაც კი შეძლებ ვინც საერთოდ ჩემ პირადად ეზიზღები იმიტომ რომ გაიგებს ეს ხალხი გაიგო ამ ხალხს რომ საქართველოს არის ფინანსურ-ეკონომიკური კოლონიზაციის მსხვერპლი. უბრალოდ აქ ვაწყდებით იმ პრობლემას, რაც არ იცის ქართული ოცნების ამორჩევის დიდმა ნაწილმა ყოველთვის ან ამაზე თვალს ხუჭავს, რომ ქართული ოცნება თავად არის ის კოლონიური რეჟიმი საქართველოში. სხვა ვერც მოვიდოდა. ის თავად არის იმ კოლონიური რეჟიმის ნაწილი, რომელიც წარმოშობს ამ ფინანსურ-ეკონომიკურ რეალობას და ის უბრალოდ იბრძვის საკუთარი ძალაუფლებისთვის და არა რეალური დეკოლონიზაციისთვის. თუმცა ხან როგორც დასაწყისში ვთქვი, ის რაღაცა ნაბიჯები გინდა ამ უკრაინის თემასთან დაკავშირებით, გინდა რაღაც ცოტა ევროკავშირთან. გასაგებია რომ რაღაცა ზღვაში წვეთი დეკოლონიალიზმის არის. არა, ზღვაში წვეთი არ არის, ეხლა მე პირველად შემოვიდა კი ბატონო, საქართველოში ეს დისკურსი თან ხელისუფლების პირიდან და არა რაღაც 2%-იანი ოპოზიციიდან. კი ბატონო, მაგაში გეთანხმებით 2 მაგრამ მოვიდა დრო რომ გადავლახოთ და ტარიფი არის უმნიშვნელოვანესი საკითხი რომელსაც როგორც ახლა ავხსენი ძალიან კარგად იმდენად მრავალშრიანი პრობლემაა რომელიც საკუთარ თავში აერთენებს მთელი ბუკეტია ქვეყნის პოლიტ-ეკონომიური მოწყობის გადააზრების და შეცვლის მინიმალური ნაბიჯების გადადგმის ამ მიმართულებით. და რა თქმა სუვერენიტეტისკენ წაგვიყვანს ჩვენ და არ ვიქნებით დამოკიდებული რაღაც ასე უკრაინასაც კი აქვს 3 სახელმწიფო ბანკი. უკრაინასაც აღავლაპარაკობ ევროპაზე, თურქეთზე, რუსეთზე, ჩვენზე ბევრად კარგი საბანკო სისტემა. არა, გამოიყენა თქო ამას. არა, მე იმის მე არა, მე მაგაში ვერ დაგეთახობ. არა, სხვა რაღაცას თქვა. უკრაინაში ძალიან რთულია ეს საბანკო ისინი ეს ზუსტად ვიცი მე და იყო ომამდე, არა, ომამდეც ასე იყო. ნახეთ ის თქვა და ხშირად შემოაქვთ ხოლმე ეს დისკურსი რა ქართული ოცნების აქტივისტებს, რომ თითქოს სახელმწიფო ბანკი რომ გახსნას ქართულმა ოცნებამ, სავალუტო ფონდი და სოფლიო ბანკი გადაუკეტავენ საქართველოს ყველანაირი არსებობს და რა ქნას ჩვენმა საცოდავმა ხელისუფლებამ. არ არის ეგრე, არა. არ არის ეგრე. და როცა ჭირდებათ გინდა იმედი პოზიტივის სანქციებზე, გინდა სხვა ტიპის სანქციებზე, ყილაზე დგება საქართველოს ეროვნული ბანკი და უპირისპირდება ისეთ რთულ რაღაცებს, როგორიც არის ბრიტანეთის სანქციები. და სახელმწიფო ბანკის გახსნა ასე ქაღალდზე
არც ერთი ქვეყნისთვის არ აუკრძალია მიუხედავად იმისა, რომ ძულს და მეზღება მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი. მაგრამ ასე ქაღალდზე არც ერთი ქვეყნისთვის არ აუკრძალია. თურქეთსაც აქვს, რუსეთსაც აქვს, აზერბაიჯანსაც აქვს, უკრაინასაც აქვს, ევროპაში 500 რაღაცა საჯარო ტიპის საკუთრებაში არსებული ევროპული ბანკია. ჩინეთი, სინგაპური, მებზე ხო აღარ ვლაპარაკობ. ამერიკაშიც კი არის ყველაზე ლიბერალურ ქვეყანაში ჩრდილოეთ დაკოტას სახელმწიფო ბანკი. ბრაზილია ასე ჩვენთან საინტერესო მომენტია ის ხო ის მიწის გაყიდვა ეს გამჭვირვალობა ვახსენე და საქართველოს მოკლედ იმის თქვა თქვენ სწორად აღნიშნეთ რა ნება არის საჭირო და ნება თუ გამოჩნდება ხელისუფლება მიიღებს არნახულ სახალხო მხარდაჭერას ამ ნაბიჯების გადადგმაში. იმიტომ მე იმედი მაქვს გვისმენენ და იმედი მაქვს თვითონაც ფიქრობენ ამ საკითხზე აი რეგულაციები მიწის გაყიდვაზე გამჭვირვალობამ უჩივლა დანიის იყო ის მოქალაქე ხო საქართველოს სახელმწიფოს რომ ამ მისი უფლება დაირღვა მიწას რომ და მიწა რო არ მიყიდეს და ამ დროს მაგალითად მოიყვანეს თქვა ევროპაში ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქ რა თქმა უნდა მიწის გაყიდვა შეგვიძლია მე რო არ ვარ იქ მოქალაქე მაგრამ იმდენი დათქმა რომ მე მიწის ყიდვა არ შემიძლია ხო იმდენი დათქმა და ეს ხო განსხვავდება მაგრამ ეს არის დათქმები ის კი არა იმ ქვეყნის მოქალაქეც რო ვიყო იქაც კი მაქვს დათქმები თუ იმ მიწას ესე ჩვენ სხვადასხვა მიწის ფონდზეც აუცილებელია ძალიან ვანიავებთ ამ მიწის ფონდს და სასურსათო უსაფრთხოება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა მით უფრო რო აი ირანში ომმა სასურსათო მომენტებსაც კი ბატონო დარტყა და შიმშილის გამომწვევი არ თქვა ტრიგერი ტრიგერად იქცა და მოკლედ მაყურებას მინდა უთხრა რომ ელექტროენერგიის ტარიფს საკუთარ ვიდეოებში და გვერდებში ძალიან დეტალურად დაუბრუნდები ამ დღეებში და აი ნინოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ კითხვისთვის რომ მომეცა ამაზე საშუალება რომ აი რაღაც მედიაში არსებობდეს ერთი კარგად ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებ რაც თქვი კანონმდებლობაზე კონსტიტუციაზე სატარიფო წარმოქმნაზე და ასე შემდეგ კი ბატონო ესე იგი ეხლა გადავიდეთ ახლო აღმოსავლეთს იმიტომ რომ ყველაფერი გვერდზე დაგვრჩება თუ მართლაც როგორც თქვა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯოჯო ხეც უნდა რა ჯოჯო ხეც უნდა ელოდონ ქვის ხანაში დაგაბრუნებთ ხო ქვის ხანაში სამარცხვინო ქვის ხანაში, ნუ რა ვიცი, მე ქვის ხანაში ატომური იარაღის შემდეგ. კი ბატონო. და თქვათ კიდევ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს დონალდ ტრამპი არის კლინიკაში, ხა ეს არ არის დაზუსტებული ინფორმაცია, უბრალოდ ეს ესე მოვისმინე, თუმცა ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება იყოს ჯოჯოხეთის გადავადების. აი ხო, კლინიკაში ეგრე მოიფიქრეს უკან დახევა. შეიძლება, არ ვიცი, შეიძლება, უბრალოდ ეს დასაზუსტებელია, არ არის დაზუსტებული ინფორმაცია. ოფიციალურად არ გავრცელებულა ყოველ შემთხვევაში. აი ეს ჯოჯოხეთს და საერთოდ აი ამ ახლო აღმოსავლეთს რას ერჩის ეს დასავლეთი, თუმცა იყო დრო როცა აღმოსავლეთი ძალიან ერჩოდა ევროპას და რაც ხდებოდა ვიცით ხო ეს შუა საუკუნეებში არაბები ევროპაში ხო რა თქმა უნდა ესენი ყოველთვის ერჩოდნენ ერთმანეთს და ეს რატო ვერ შეძლო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაეცვა თავის მოკავშირე არაბული სახელმწიფოები ირანის აგრესიისგან იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ფეხებზე კიდია ბოდიშთა ესე პირდაპირ ეტყვი ყველა საკუთარი თავისა და ისრაელის გარდა აი ხა მაგალითად ბუშერის ატომურ ელექტროსადგურსაც რო ბომბავენ, ხო? თქვენ გახსოვთ, მგონი ეხლაც ეს მიმდინარე ამბავი არის, უკრაინაში ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის გარშემო საბრძოლო მოქმედებები და რაღაცა რამდენიმე ატარა დრონის მოხვედრა ზაპოროჟიას ატომურ ელექტროსადგურს რამხელა სკანდალს იწვევდა. იმ ხელა სკანდალს, რომ რუსეთიც და უკრაინას ორივე ერთმანეთს აბრალებდნენ. და დღემდე არც ერთი მხარე არ იღებს მაგაზე პასუხისმგებლობას, რომ მეკენი იმდენად დიდი ჯოჯოხეთია დედამიწაზე, რომ ატომურ ელექტროსადგურზე მიიტანო სამხედრო იერიში, ხო? და აღშფოთებული ევროკავშირი, აღშფოთებული ყველა და ყველა ერთმა, ნუ პრინციპში ხა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადებები რო წაგეკითხა, უკრაინას აბრალებდნენ, რომ თვით დივერსიას აკეთებენ, რომ ჩვენ დაგვაბრალონო. ხო, ევროკავშირისთვის და იმისთვის გაეროსთვის რო გეკითხა, ამბობდნენ, რომ რუსეთი აკეთებს ამასო და აი ტერორისტული სახელმწიფო, ხო? აი ეხა რა ხდება, მე მინდა ვკითხო ხალხს რა. აი რა ხდება, როცა ამერიკა ბომბავს ჩვენს რეგიონში ატომურ ელექტროსადგურებს და პირველ რიგში, მაგალითად ბუშერის ატომური ელექტროსადგური ფიზიკურად
ნაკადიც ეგრე გადავა რა. ბევრად უფრო ახლოს არის, მაგალითად საუდის არაბეთის, დუბაის და იმების დედაქალაქებთან, ვიდრე თეირანთან. პირველ რიგში მოიწამლებიან ყურის არაბული ქვეყნები. ალბათ ჩვენც. მაგრამ ტექნიკურად აი ამ დონეზე ფეხებზე კიდია. ეხლა თქვენი კითხვა იყო, მე მინდა რომ აი სპეციალურად მოვიტანე დღეს ნინო, თუ მომცემთ საშუალებას 2 წუთი დამჭირდა, იმიტომ რომ ეს ქართულ მედიაში აი არსად არ არის რა, ნამდვილად ძალიან დიდი დებსი. აი რას ერჩისო რა, ეს კითხვა რომ დამისვით, ხო? თავარი ფაქტორი, რა თქმა უნდა, არის ისრაელი და თავად ამერიკაშიც ლაპარაკობენ უკვე ამას, რომ ამერიკას აი ტაკერ კარლსონი, პოლიტიკოსები, კონგრესმენები, სენატორები ლაპარაკობენ პირდაპირ ამას, რომ ამერიკას მართავს ისრაელის მეხუთე კოლონა და ეს ეპშტეინის კლასი, დაშანტაჟებული კლასი, რომელიც იძულებულია იმოქმედოს მათ შორის ამერიკის ინტერესების საწინააღმდეგოდ, იმიტომ რომ ეხლა ასე რო შევხედოთ, ხო, აი ისრაელის საკითხი რო გამოვაკლოთ, ხო? რატო არის ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ინტერესი საგანი, რომ მაგალითად დაძაბულობაში იყოს მისი მოკავშირეები, თუნდაც ქუვეითი, საუდის არაბეთი, დუბაი, ასე შემდეგ, ხო? ან ირანთან რატო არ უნდა ქონდეს კარგი ურთიერთობა, ხო? აი ხა რაღაც ის მოყავთ ხოლმე რა, რომ აი პოლიტიკური ავტორიტარიზმი საუდის არაბეთში რო არის, ეგეთი უნდა მარტო არის მეფე და მეფის მთავრობა, არანაირი პარლამენტი, არანაირი არჩევნები 3 წლის წინ მიიღეს, საერთოდ რამდენიმე წლის წინ მიიღეს ქალებმა ზოგადად მანქანის მართვის უფლება, რაზე არის ხო ლაპარაკი რა. და ეხლა მაყურებელს მინდა ვუყო და რას ერჩისო, ხო? ყველასთვის ნათელი ხამას აღარ გავიმეორებ, რომ აი ისრაელის ინტერესები, რაღაცა სიონისტური კლანის დაჯგუფებების ინტერესები, რაღაცა მესამე ტაძრის აშენებასთან დაკავშირებით დიდი ისრაელის პროექტი და ეს რაღაცა აპოკალიფტური მართლაც რელიგიური ფანატიზმი, ხო? რაღაცა ერთი მცირე ჯგუფის სიონისტი ებრაელების რელიგიური ფანატიზმი, რომ უნდა დაანგრიონ ალაქსას მეჩეთი, გამოიწვიონ არმაგედონი, რაშიც ემთხვევიან ევანგელისტი ქრისტიანების წარმოდგენებს, მაყურებელს მინდა უთხრა, რომ ხშირად ვსაუბრობ ხოლმე ამაზე, რა თანხwebdriver არის არის თანხwebdriver, როგორც კი, პირდაპირ არის სიონისტი იუდეველების და ევანგელისტი ქრისტიანების, ხო, ტრამპი, ამერიკაში ყველა დიდი ეკლესია რაც არის, ეს არის სიონისტი. და სხვა შორის ჩვენ შემოგვიყარეს ახლა ეს 50-იანელები და ასე შემდეგ ზუსტად ამ ისრაელის ნარატივებით. მოკლედ ავხსნი მაყურებელს რომ ეს მოდის რაში არის საქმე მართლმადიდებლობაში და კათოლიციზმში არის ასე საკითხი თეოლოგიურად მე არა ვარ თეოლოგი მაგრამ აი ამ აბგდ ელემენტარული ვიცი მე ვერ მართლმადიდებლობის თეოლოგიაში აი ქრისტეს მოსვლით ძველ აღთქმაში ნახსენები ისრაელი აღთქმული მიწა და ასე შემდეგ ამ ყველაფერმა მიწიერ პოლიტიკურ გეოპოლიტიკური მნიშვნელობა დაკარგა მართლმადიდებლებისთვის და კათოლიკეებისთვის ახალი ისრაელი არის ეკლესია. ანუ იესო ქრისტეს მოსვლით დედამიწაზე შეიქმნა მორწმუნე საზოგადოება და ეს ამის გაგება არის ახალი ისრაელის სახით და არანაირი გულშია ისრაელი. ხო, გეოპოლიტიკი, ანუ გეოპოლიტიკური საზღვრებისგან დაცლი. რაც შეეხება, ხო, ეხლა რა შეაქვს თანხwebdriver? ქრისტიანული ევანგელიზმი, ხო? ესე იგი მართლმადიდებლობასა და კათოლიციზმში ყველანაირ სპეკულაციად მიიჩნევა მეორედ მოსვლის წინაპირობა, თარიღი, ადგილის პროგნოზირება. არავინ არ იცის ეს როდის მოხდება, როგორ და ეს არ არის ცუდი, რაც თავარია. ხო, და ეს არ არის უბედურება. კი ბატონო. იუდეველი სიონისტები და ევანგელისტი ქრისტიანები მიიჩნევენ, რომ მეორედ მოსვლა აუცილებლად უნდა მოხდეს სახელმწიფო ისრაელში. კონკრეტულ ადგილას, კონკრეტულ გარემოებებში და ასე შემდეგ. მათი თანხwebdriver მდგომარეობს იმაში, რომ უნდა, ესე იგი, ევანგელისტების სახით იესო ქრისტე უნდა მოვიდეს მეორედ და იუდეველი სიონისტების სახით უნდა მოვიდეს მათი მესია მოშაიეხი, ხო?
ხო? და ესე იგი ამათ აქვთ ესეთი გარიგება ერთმანეთში რა ეს მარტივად რო ახსნა რა, რომ აი მოდი გამოვიწვიოთ არმაგედონი, მოდი ისა და მე გავარკვიოთ შენი მოშაიხი მოვიდა თუ ჩემი იესო ქრისტე მოვიდა და აი და მე ირანი არისო რელიგიური ფანატიზმიო რა, რომელიც იძახის უბრალოდ რომ ერთი პალესტინა ყველასთვის და იყავით უბრალოდ როცა ამბობს სიკვდილი ისრაელს, ამბობს სიკვდილი სიონისტურ რეჟიმს, ანუ ამ ისრაელს სახელმწიფოს წარმოქმნას, მის მაცხოვრებლებს კი არა. არამედ რომ უბრალოდ იყოს ერთი პალესტინა. ირანიც არ არის ხა ანგელოზი, მაგრამ ანგელოზი არავინ არ არის დედამიწის ზურგზე, მაგრამ რასერჩისო პოლიტიკას და მაგრამ სამართლიანობაც არის, რა ხო, იმას აი რაც არის მის ხოლმე ქართულ მედიაში რა, რასერჩისო დასავლეთიო რა. დასავლეთისთვის მარტო აი ეს იმპერიალისტურ და რელიგიური ფანატიზმი მართლაც ევანგელისტურ იუდეველსიონისტური არ არის რა. არის კიდევ ის რომ ირანი არის ერთადერთი სუვერენული სახელმწიფო, რომელმაც 47 წლიანი სანქციების პირობებშიც კი შეძლო უზარმაზარი პროგრესი. ანუ დაამტკიცა, ანუ ჩინეთიც კი აემხელა სუპერძალა, ხო, უკვე აი სუპერძალა რო ქვია, ხო? რუსეთს აღარა მაქვს ლაპარაკი, ხო, რაღაც 4 წელი სანქციები გაუკეთეს ისის ნაწილობრივ და ტირიან, ჯღავიან, და ვაი, ეგრე არიან, ხო? 47 წელი ტოტალურ სანქციებში არის ქვეყანა, ხო? და აი მინდა რომ ეს წავიკითხო, იმიტომ რომ ზუსტ პროცენტულ მონაცემებზე არის ლაპარაკი და რო არ შემეშალოს უბრალოდ რომ რას მიაღწია ირანმა და კიდევ ერთხელ თავში ვამბობ, გასაგებია როცა არის შერეული მოდელით თეოლოგიური მართლობა, ის რა თქმა უნდა წარმოშობს რაღაც ტიპის პრობლემებს, ძალადობასაც მათ შორის, კანონდარღვევასაც, მაგრამ ის გასათვალისწინებელია რომ ეს არ არის რევოლუციით მოსული რესპუბლიკაა. რევოლუციას ყოველთვის აქვს კონტრრევოლუციის მცდელობა. მით უმეტეს კონტრრევოლუციას რო აფინანსებს ბრიტანეთი, ამერიკა, შაჰის შვილი არის სადღაც იმაში ლოს-ანჯელესში გაზრდილი და ასე შემდეგ. და ანუ შესაბამისად კი არ ვამართლებ რამე ტიპის ადამიანის უფლებების დარღვევებს, რაც ყოფილა ირანში. უბრალოდ რაღაცებს აქვს ბუნებრივი განზომილებას, რა რომ ამხელა კონტრრევოლუციური ძალა მოქმედებს, ხო? და აგერ ბოლო აქციებს პირდაპირ მოსადი პოსტავდა, რომ თქვენ შორის ვართ, გამოდითო და მაიკ პომპეო, ყოფილი სახელმწიფო მდივანი იძახდა, რომ მივესალმები მოსადის აგენტებს, რომლებიც წინ მოუძღვებიან მომიტინგეებს თეირანშიო, ხო? ეხლა ნახეთ, რას მიაღწია მოსახლეობა გაიზარდა, ვინც არიცით შაჰის დროს ირანში მოსახლეობა იყო დაახლოებით 30 მილიონი. მოსახლეობის 1% ცხოვრობდა საშუალო დონეზე, 0.1% ტოტალურ სიმდიდრეში, აი ეს არის მათი შთამომავლები არიან, ვინც დარბიან დღეს საელჩო მთელ მსოფლიოში და დღემდე რო იმპულს ჭამენ, რაც მათმა მშობლებმა ჭამენ 60-იანებში და 50-იანებში ირანში და იმით რო ცხოვრობდნენ პარიზში, ლონდონში და ბრძოლები და იმით ხა მე ბრიტანეთში მე განათლება მიღებული და ზუსტად მახსოვს ეგ ირანული ემიგრაცია რა ხალხია, ზუსტად როლს-როისების რო მოძრაობენ, ისე რომ აღმოსავლეთს უყვარს ფუფუნება. 4 თაობას ერთი წუთითაც არ უმუშავია. ერთი წუთითაც არ უმუშავია, იმდენი ფული წამოიღო ბაბუამ რევოლუციიდან, რომ გამოექცა რევოლუციას იქიდან, ირანიდან. ხო, ეხლა ნახეთ, 79 წლის რევოლუციის შემდეგ და გასათვალისწინებელი არის ის, რომ 8 წელი ეგრევე იყო 8 წლიანი ომი. ერაყი, ირანის ომი, როცა სადამ ჰუსეინს აიარაღებდა თავიდან ბოლომდე ამერიკის შეერთებული შტატები და ისრაელი და ეს 8 წლიანი ომი ირანმა მოიგო. ხო, შესავალი გასაგებია. ეხლა ნახეთ, მინდათ რომ ეს კარგად გესმოდეთ, იმიტომ რომ ეს არის მისხალ ირანმა ეს შეძლო. ამერიკისთვის და დასავლეთთვის არის პრობლემა, რომ ირანი არის მაგალითი იმისა, რომ თურმე შეგიძლია ის კი არა რომ პარტნიორობა და თავიდან ბოლომდე გარდამა. არამედ აი ტოტალურ ანტაგონიზმში იყო სანქციებში და მაინც დადო ძალიან დიდი ეკონომიკური და სოციალური შედეგები. ეხლა წაგიკითხავთ ოფიციალურ სტატისტიკას. პრერევოლუციური ირანში 1976 წლის სტატისტიკით ქალთა წიგნიერების მაჩვენებელი მხოლოდ 24-35%-ის ფარგლებში მერყეობდა, ხოლო სასოფლო დასახლებებში ეს ინდიკატორი 17%-ს არ აღემატებოდა. რევოლუციის შემდეგ ეს მაჩვენებელი ქალთა წიგნიერება გახდა 85-90
10%. უმაღლესი განათლება და მეცნიერება. უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებაში ქალთა წარმომადგენლობამ ფუნდამენტური ტრანსფორმაცია განიცადა. 70-იან წლებში ქალების წილი აკადემიურ სივრცეებში მინიმალური იყო. ბოლო 10 წლების განმავლობაში ირანის უნივერსიტეტებში ჩარიცხულ სტუდენტთა 50%-ზე მეც, ხოლო უნივერსიტეტის მისაღებ ეროვნულ გამოცდილებზე წარმატებულ აბიტურიენტთა 60%-საც კი ქალები შეადგენენ. ტრადიციული ჰუმანიტარული სფეროების გარდა ქალთა კონცენტრაცია მკვეთრად გაიზარდა მეცნიერება, ტექნოლოგია, ინჟინერია, მათემატიკა, მონაცემთა თანახმად სამედიცინო და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტებზე ქალთა ხვედრითი წილი ხშირად 70%-ს უახლოვდება. ეს გაცილებით მეტია, ვიდრე დასავლური განვითარებული ქვეყნების მაჩვენებელი. 79 წლამდე დასაქმებული ქალების დიდი ნაწილი სოფლის მეურნეობაში ან არაკვალიფიციურ შრომაში იყო ჩართული. დღესდღეობით თვისობრივად გაიზარდა კვალიფიციური ქალების როლი საჯარო სექტორში, ჯანდაცვაში, ექიმებში, ფარმაცევტებში, განათლების სისტემაში და შეგახსენებთ, მაგალითად, პირადად ყოფილი უზენაესი ლიდერის აიათოლა ალი ხამენეის განკარგულები და რეფორმის წყალობით, მინისტრები და ის გასაგებია, რომ მაგალითად ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ქალი იყო, ხო? აი მაგალითად დასავლელი ფემინისტებისთვისაც იბრძვიან ირანში კანონში წერია, რომ ყველა საჯარო დაწესებულებაში, სამინისტროში და ასე მინიმუმ დეპარტამენტის მოადგილეები კვოტებია, ქალების კვოტები არის და ამით არის გაზრდილი ძალიან დიდად. ეხლა უბრალოდ რაღაცები მინდა რომ კარგად ეს რა ქვია გაჩვენოთ რა. სამეცნიერო პუბლიკაციები. ირანმა უპრეცედენტო ზრდა აჩვენა საერთაშორისო აღიარებულ სამეცნიერო ბაზებში, ინდექსირებული სტატიების რაოდენობით. პრერევოლუციური პერიოდის მარგინალური მაჩვენებიდან ქვეყანა გადაიქცა ახლო აღმოსავლეთის წამყვან აქტორად და გლობალურად სტაბილურად იკავებს მე-15 ან მე-20 პოზიციას მთელ მსოფლიოში სამეცნიერო აუთპუტით. წარმოგიდგენიათ? ნანოტექნოლოგიები. ირანი წარმოადგენს ნანოტექნოლოგიების სფეროს ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოს. ნანოტექნოლოგიური პუბლიკაციების რაოდენობითა და ინოვაციებით იგი მყარად იკავებს ადგილს მსოფლიოს საუკეთესო 10-ში უმეტესწილად მე-5 ან მე-6 ადგილზე. წარმოგიდგენიათ რაზე არის ლაპარაკი? იმიტომაც ჩამოაგდეს დრონებით ამერიკული. რა თქმა უნდა, შიდა წარმოებაში დანერგილია ასობით მაღალტექნოლოგიური პროდუქტი, ნანოკატალიზატორები, ოპტიკა, მიზნობრივი წამლების მიწოდების სისტემები, რომელთა ეროვნული ნანო სერტიფიკატები აქვს მინიჭებული და წარმოადგენენ საექსპორტო პოტენციალის მქონე საქონელს. ფარმაცევტიკა და მედიცინა, აი ძალიან ცოტა დამჩეგრებ. ირანის ბიოფარმაცევტული ინდუსტრია აზიის რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე განვითარებულია. ქვეყანა შიდა მოთხოვნის 95%-ზე მეტ საკუთარი წარმოების მედიკამენტებით აკმაყოფილებს. მათ შორის არის ურთულესი რეკომბინანტული პროტეინების, სიმსივნის საწინააღმდეგო პრეპარატები და სხვადასხვა ტიპის ვაქცინები. რეგენერაციული მედიცინა და ღეროვანი უჯრედები. სპეციალიზირებული კვლევების ცენტრებით საქმიანობის შედეგად ირანი ინსტიტუციურად ავითარებს ემბრიონული ღეროვანი უჯრედების კვლევას, უჯრედულ თერაპიას, რეპროდუქციულ მედიცინას. ამ დარგში მიღწევით იგი გლობალური მასშტაბით მოწინავე ათეულის წევრია. ჯანდაცვა და ინფრასტრუქტურა. პოსტრევოლუციურ პერიოდში, ანუ შაჰის დროს, სოფლად დანერგილმა ჯანდაცვის სახლების მოდელმა ფუნდამენტურად შეიცვალა ეპიდემიოლოგიური და დემოგრაფიული სურათი. მნიშვნელოვნად შემცირდა ჩვილთა და დედათა სიკვდილიანობა, საგრძნობლად გაიზარდა სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობის მაჩვენებელი. ეხა ინჟინერია და აეროკოსმოსური ინდუსტრია. აეროკოსმოსური ტექნოლოგიები. ეროვნული საინჟინრო კადრების ბაზაზე ირანმა შეძლო დამოუკიდებელი აეროკოსმოსური პროგრამების განვითარება. ქვეყანამ დააპროექტირა და შექმნა საკუთარი მატარებელი რაკეტები და წარმატებით გაიტანა ორბიტაზე ეროვნული წარმოების თანამგზავრები. მძიმე და სამოქალაქო აბა მაღალტექნოლოგიური პროგრესი ფიქსირდება კომპლექსურ ინფრასტრუქტურულ მშენებლობებში, ჰიდროელექტროსადგურებში, კაშხლებში, ნავთობქიმიური ინჟინერიასა და მეტალურგიული ქარხნების დამოუკიდებელ პროექტირებაში, რითაც სრულად ჩანაცვლდა ის საინჟინრო ტექნიკური ექსპერტიზა, რომელსაც ქვეყანა პრერევოლუციურ პერიოდში მხოლოდ უცხოელი კონტრაქტორებისგან იღებდა. და ეხლა რა მინდა ვთქვა, აი ამის წაკითხვის შემდეგ, რა და ტრამპის განცხადებაზე რა. აი ამას ნიშნავს. ნებისმიერი ქვეყანა
რომელიც მარტო ისრაელთან და წინააღმდეგობას გაბედავს კი არა და მასთან იდეოლოგიურ კონფლიქტში შევა. ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც აჩვენებს მთელ მსოფლიოს, რომ ის კი არა რომ დასავლეთ, აი ჩვენ რაც გვასწავლეს, რა რომ აი ეს მათხოვრის პოზაში ყოფნა, რომ აი ადამიანებს რო გონიათ, რომ ქვეყნის განვითარება არის, რომ მათხოვარივით ხელი რო გექნება გაწვდენილი დასავლეთზე, რომ აი ეს არის ის და მე რო ვერ იგებენ რა, რომ აბა რუსეთი, იმიტომ რომ გონიათ, რომ თვითონ რადგან ეს მათხოვრული დამოკიდებულება აქვს დასავლეთთან, რომ ესე იგი ახლა ეს უნდა შევცვალოთ ჩრდილოეთზე რა. და ამიტომ ამით რას კოგნიტური დისონანსი ემართებათ რა. აი ეს ამას გულისხმობენ ქვის ხანაზე რა, როცა ლაპარაკობენ რა. და არ დაგვავიწყო 47 წელი ქვეყანა არის უმძიმეს სანქციებში და ამას ახერხებს ჯანდაცვაშიც და ტექნოლოგიებშიც, განათლებაშიც, მათ შორის ქალთან მიმართულებით. და აი არ დამავიწყება რომ ეხა ითხოვს დონალდ ტრამპი $1.5 ტრილიონ დოლარის ახალ ბიუჯეტს პენტაგონში აი მათ შორის ირანის ომის დასაფინანსებლად. და ბოლო განცხადება გააკეთა ესეთი რაღაცა, რომ აი რა არის განსხვავება მოდელში რა. გინდა შენ ამას სოციალური სახელმწიფო დაარქვი, გინდა ეროვნული სახელმწიფო დაარქვი, გინდა სუვერენული და ასე შემდეგ. გასაგებია ხო ეკონომიკურად რაზე არის ლაპარაკი, ხო? ბოლო გამოსვლაში გამოდის და იძახის, რომ უნდა კონგრესს შეიტანა ეხლა დაარეგისტრირა და ითხოვს ბიუჯეტის სეკვესტრს განათლებაში. ბიუჯეტის სეკვესტრს მედიცინაში. ანუ ის ძალიან მცირე პროცენტითაც რასაც აფინანსებენ სამედიცინო ხარჯებს იმაში. ხიდების და რკინიგზის მშენებლობის გაჩერება. საბავშვო ბაღების დაფინანსების გაჩერება. და პირდაპირ გამოდის ამერიკის პრეზიდენტი და იძახის, რომ ჩვენო არა გვაქვს ამ ყველაფრის საშუალება, ჩვენო ომებს ვაწარმოებთო. და არ აქვს ამერიკას child care-ისა და medicare-ის ესა რა ქვია საშუალება, ხო? ამას ეხლა რაც წავიკითხე ახერხებს ქვეყანა 47 წელი რო სანქციებშია ის. მაგრამ არჩიბალ და ეს არის ქვეყანა სოფლიოს ნომერ პირველი ეკონომიკა, სოფლიოს ნომერ პირველი სამხედრო ძალა, რომელიც ომებში ხარჯავს ტრილიონობით დოლარს იმის გამო რომ გააძვიროს ნავთობიც კი არა რომ საკუთარ ხალხს მიუტანოს უბრალოდ ერაყს წაართვას და ამერიკელს მიუტანოს არა საკუთარ ოლიგარქია გაამდიდროს მათ შორის ამერიკელების ხარჯებს რომელსაც ეთქვის რომ გლობალური კრიზისია და შენს გიძვირებოდა რა ეს გლობალური კრიზისი რის გამო არის ხო შენ გამოდიხარ ამერიკის პრეზიდენტი და იძახი რომ ვენესუელას ნავთობი მინდა ირანის ნავთობი მინდა ამის ხა თუ რაღაც ცოტა შუა საუკუნეები ახსენეთ ხო რაღაც შუა საუკუნე გაგებას რომ აი რაც ისიც შემოაქვთ ხო აზროვნება რომ ის მინდა ეს მინდა იქ ოქრო მინდა იქ ლითიუმი მინდა ხო ანუ შუა საუკუნეებში ეგ რაღაცები ქვეყნებს უნდათ იმის გამო რომ საკუთარი ქვეყნები აეშენებინათ და მათ ხალხს ეცხოვრათ უკეთესად და რაღაც ესეც არ არის აქ არის ლაპარაკი რაღაც ნავთობისა და იარაღის ბიზნესის მცირე დაჯგუფებაზე რომელმაც ისევ ამერიკელი გადასახადის გადამხდელის ფულით უნდა აწარმოოს იარაღი და მე ამერიკელს უნდა ამოტყავოს გაზრდილი ბენზინის ფული, იმიტომ რომ კრიზისია. რატომ არის კრიზისი? შენ გამოიწვიე ხო ეს ომი? რის გამო გამოიწვიე? ნავთობი მინდა მეო, ხო? ანუ უნდა მოუტანო წესით ამერიკელ ხალხს, ხო? რომ წაართვა ვენესუელას და ჩაუსხა ამერიკელ ხალხს, ხო? თქვათ ესეც არ არის. ესეც არ არის. ამაზეც არ არის ლაპარაკი და ამას ყავს მედროშეები. პრინციპში ხა ეს რო ესე არ არის და ამას ეს ამერიკელი ხალხის პრობლემაა, თვითონ მათ უნდა გადაწყვეტონ ეს ამბავი. აი თქვენ ხო ყავს ამას მიმდევრები და მედროშეები ამაზე იმასში. აი მაგალითად იმის აი რასაც ვლაპარაკობ, ხო? აი რასაც ვლაპარაკობ, ხო? ჩვენ საბჭოთა მეცნიერება აი ეხლა რაც წავიკითხე ირანზე, ხო? ანუ ეს იგი 1979 წლიდან რა ვისი მონაცემია ეს? ეს არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მსოფლიო ბანკი, საერთაშორისო ლანცეტი, მაგალითად ბრიტანული ოფიციალ ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებ. ყველა ციფრზე, მაგიტომ სპეციალურად წავიკითხე, რომ 1%-იც არ შემეშალოს ხო რა. ბოდიში რისკები და ისიც ეხლა ნახეთ, აი საქართველოს შემთხვევაში რომ გადმოვიტანოთ რა. 1979 წელს მოხდა ირანის ისლამური რევოლუცია. რატომ მოხდა ირანის ისლამური რევოლუცია? იმიტომ მოხდა, რომ ქვეყანა იყო ამერიკა ისრაელის მიერ მართული შაჰის პირობებში, უსასტიკეს გაჭირვებაში, უბედურებაში და იმ რაღაცა ფოტოებს რო გიფრიალებ
აკრძალებენ ხოლმე ინტერნეტში, რომ ვაიმე რასვეც კაც ცხოვრობდნენ თეირანში თუ რაღაცა, ეგ არის ხალხო რა იცი? ეხა 30 წლის მერე რომ ვიღაცამ ააფრიალოს, რომ რუმსი რედისონი სტამბის ფოტოები, რომ ნახეთ რა კარგად ცხოვრობდნენ ქოცნაცები საქართველოში ხალხიო და ეხა რაღაცა ცუდი რაღაც ხდებაო, ხო? აი დაახადე, არანაირი შეხება არ აქვს იმას, რომ ის არის მოსახლეობის 1%, ხო? 1979 წელს სწორედ იმ ტექნოლოგიური, ეკონომიკური და სოციალური ჩამორჩენილობამ გამოიწვია რევოლუცია. 1979 წლის მონაცემებით SSRK საქართველო მეცნიერებაში, ინდუსტრიაში, ენერგეტიკაში, მედიცინაში და ასე შემდეგ აი ამ ხელა განსხვავება იყო შაჰის ირანსა და SSRK საქართველოს შორის. დაჟე უკაცრავად საბჭოთა კავშირის აშენებული მეტალურგიული ქარხანაც კი არსებობს ირანში, როგორც საჩუქარი. საბჭოთა კავშირის აშენებულიც რომ აი ჩვენზე ჩამორჩენილ ქვეყანას ვაჩუქეთ რა მეტალურგიული ქარხანა, რომლითაც დღეს ირანი მთელი ინდუსტრიებს ამუშავებს, მათ შორის სამხედროსაც. და წარმოიდგინეთ 1979 წლის მერე 8 წელი იომეს და მერე კიდე 90-იანების დასაწყისიდან 0-დან რაღაცები დაიწყეს მედიცინის მშენებლობაც, პოლიკლინიკების მშენებლობაც, სამეცნიერო ინსტიტუტების მშენებლობაც ისლამური რევოლუციის ფარგლებში. ჩვენ ეს ყველაფერი ვქონდა და მსოფლიო ბანკის სავალუტო ფონდისა და კიდე ამ ჩიკაგოს ბიჭების დამსახურებით, ანუ შევარდაძიდან დამყარებული ნეოლიბერალური რეჟიმით რა, ეს საკუთარი ხელით მოვანგრიეთ, პრივატიზაცია გაუკეთეთ ყველაფერს, კონსტიტუციაში ჩავწერეთ ნეოლიბერალიზმი, ჩავაქვავეთ ყველანაირ კანონებში, აქედან ისეთი გირჩი, ასეთი გირჩი კიდე უფრო რაღაც დიდ ტვინის გამორეცხვას უკეთებს ხალხს და დღეს ვართ იმ რეალობაში, რომ როგორ ვუშველოთ 5 წრიან ტარიფს და ასე ვიგონებთ რაღაცებს იქიდან-აქედან, რომ სად გავძვრეთ ამ ჯოჯოხეთურ ნეოლიბერალურ კონსტიტუციასა და კანონმდებლობაში და მათ შორის ანტისოციალური ხელისუფლების პირობებში. და აი ქვის ხანაზე რო ლაპარაკობენ, აი ესეც პრობლემაა დასავლეთისთვის. მარტო ის კი არ არის ისრაელთა წინააღმდეგ. დასავლეთისთვის პრობლემაა მაგალითი იმისა, რომ შენ დასავლური კაპიტალის გარეშე შეგიძლია შექმნა წარმატება ეკონომიკაში, სოციალურ პოლიტიკაში. ჯანდაცვის ბოდიში გაწყვეტინეთ, ჯანდაცვას ფული უნდა მოვაკლო, ხო? ბრიტანული სამედიცინო ჟურნალი ყველაზე ავტორიტეტული ჟურნალი არის Lancet-ი, ამას წინათ ამ ბოლო დროს უზივარ ამ ძალიან დიდ დოკუმენტებს, ხო? უზარმაზარი კვლევა აქვს გაკეთებული, ყველაზე ავტორიტეტულ, აი ყველა ეხა ექიმი ვინც მისმენს სამედიცინო სფეროში, მიხვდებიან ეგრევე, Lancet-ი არის ბრიტანული ყველაზე ავტორიტეტული მთელ მსოფლიოში, არა მარტო ბრიტანული სამედიცინო აკადემიური ჟურნალი, ხო? უზარმაზარი კვლევა აქვს გაკეთებული ირანის ჯანდაცვის სისტემაზე. რეგიონალური პოლიკლინიკები, სოფლის პოლიკლინიკები, სახელმწიფო დაფინანსება 2014 წლიდან კიდე იმ სახელმწიფო დაფინანსების რეფორმირება გააკეთეს, რომ out of pocket GB-დან დანახაჭი, აი ხო არის დაზღვევა რასაც ფარავს და მე კიდე რო დამატება გიწევს, აი ჩვენ რაშიც ცხოვრობთ რა, რომ არაფერზე ვარ წო, რომ 2014 წლიდან კიდე ისეთი რეფორმა გააკეთეს, რომ თითქმის 0%-ს გაუტოლდა თანადაფინანსება ხალხიდან ამოღებული. სრულად თითქმის 100%-იანი სრული სახელმწიფო დაფინანსებაა ჯანდაცვაში. და ეს ყველაფერი იმის ხარჯზე, რომ მთელი ქვეყნის მასშტაბით არის ძირითადად, აბსოლუტურად, რომ ეს მარტო ირანი არ არის, ხა ევროპაშიც ესეა და ბევრგან თურქეთშიც და ასე შემდეგ. არის სახელმწიფო საკუთრებაში, ჯანდაცვა არის სახელმწიფოს მონოპოლია. სახელმწიფო საკუთრებაში არსებული კლინიკები, პოლიკლინიკები ასე შემდეგ და ჩვენთან პოლიკლინიკები არის 95% კერძო. დაიწყო სააკაშვილმა, გააგრძელეს ამათმა, პირდაპირ ქართულმა ოცნებამ EUX და საქართველოს ბანკს გადაულოცა რეგიონალური პოლიკლინიკები. ყველანაირი ვალდებულების გარეშე. ერთ გადაცემაში ვთქვი რა ეს რა, რომ აი ეხა რაც მოვყევი და კიდევ უფრო ნათელი გახდება ეს რა. ორჯერ მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ოპოზიციათან ხელისუფლების მხარდამჭერი კი არა, ოპოზიცია ირანელი გავიცანი თბილისში. და პირველი რა მითხრეს იცი, რომ ანუ ჩვენთან ახალგაზრდები რა
რომ ჩვენთანო ესე არისო სტერეოტიპიო რა, რომ აი ამერიკასთან მეგობრობა, ეს რაღაც დემოკრატია, ლიბერალიზმი რაღაცა ავტომატურად უდრის ეკონომიკურ კეთილდღეობასაც რა. აქ რომ მოვდიოდიო, აქ რომ მოვდიოდიო, ვიცოდი რომ ეგეთ აი ამერიკის პარტნიორ რაღაც ეგეთ ქვეყანაში მოვდიოდიო რა და ჩვენზე უარესი რანაირად გჭირთ გინდა სოფელში და გინდა ქალაქში 47 წელი სანქციებში ვართო. ესე რანაირად ხარ. სხვადასხვა ეხა ეს მინდოდა მეკითხა. აი ამის გამო ვართ. აი ამ ნეოლიბერალური სახელმწიფოს გამო. პაპავა აღმოსავლეთცოდნე არის ძალიან კომპეტენტური და შარშანი იყო ირანში. ეხა მე მისგანვიც კარგი იქნებოდა დღეს არ ვიცოდი თუ ამ მიმართულებით წავიდოდა ჩვენი საუბარი, თორემ მოვიწოვდი იმასაც დღეს. თქვათ მან თქვა რომ ის იყო იქ რაღაცებზე იწევენ სავაგზე წიგნი აქვს დაწერილი და იცნობს ამ რეგიონს ერთის მომისმენია მისი ინტერვიუ პირადად არ ვიცი. ძალიან და თქვათ აი მან მითხრა ეს პირადი ხო უშუალო შტაბ-ბეჭდილება არ ცხოვრობს ხალხი კარგად. ცუდად ცხოვრობს. კარგად რა? არა, სოციალურ პირობებს გულისხმობს. საქართველოს და შედარებას არ შეიძლება. მე საქართველოს არ ვადარებ, მე ვადარებ აი მონაცემებს, რაც თქვენ წაიკითხეთ. მე წავით. არ არსა ეგ მე არ ყოფილი და მე არ ვიცი. შეუძლებელია ხა ეგრეზე მე ოფიციალურ მონაცემებს გაივნებით რა გაუმჯობეს და ეს არ ნიშნავს ხა რომ საუკეთესო ქვეყანაა მაგას კი არ ნიშნავს ეს არის ლაპარაკი უბრალოდ რომ ამ ხალხმა ბრძოლით რა შეძლო რესპუბლიკამ რომელიც არის 47 წელი ანუ როცა ვლაპარაკობთ ნანოტექნოლოგიებზე მედიცინაზე სამედიცინო არა სოციალურ პოლიტიკას მათ შორის სანქცია ასე უბრალოდ სიტყვა კი არ არის სანქცია ნიშნავს რომ არავის არ აქვს უფლება მოგცეს გადიცვალოს ტექნოლოგია ეს მაინტერესებს აი საიდან ლიტერატურა ნოლიდან ქმნიან მიხსნი და ეს წარმოიდგინე ამ ქვეყანას სანქციები რომ მოუხსნა რა თქმა უნდა გინდა ისე მთავარი პრობლემა ირანის არის სანქციები იმიტომ რომ გარდა ამისა ვერ გააქვს პროდუქცია ყველაფერი შიდა ბაზარზე არის მორგებული მე ამას თავი დავატოვდი ვალუტის გაუფასურება რომელსაც ხელოვნურად იწვევენ გარედან მე ხა ეს ყველაფერი რა წავიკითხე ამაზე არის საუბარი იმაზე რომ უბრალოდ ამ სანქციების ფონზე ანუ ამის ფონზე შეძლეს ამხელა გარღვევები ესეთი სანქციები რაც ირანს ადევს 47 წელია ერთი წელიც რო დაადო საქართველოს არა საქართველოს ეხა 10 კაცი ცოცხალი არ დარჩება მასშტაბითაც ის არის 10 კაცი არ დარჩება ცოცხალი არც ის პოტენციალი ნუ ყოველას თავისი ბედი აქვს მე არა ბოდიში უკაცრავ დაწყობდნენ ოქროს გასხვისებული გვაქვს ყველაფერი ხო გასხვისებული ოქროს საბადოები გვაქვს მაგრამ თუ დაგვადებენ სანქციებს ეს გასხვისება უკვე სასიკეთოდ ანუ რაღაცა შეგიძლია გააკეთო ნაციონალიზაცია და ასე შემდეგ. ხო და მე მაგალითად საქართველოს აი ამ შევარდნაძე მიშა ბიძინას ხელისუფლების პირობებში ამათ ხო мотиваციაც არა აქვთ რომ რამე ეგეთი გააკეთონ და არც არასდროს ქონიათ ხო? ის ქვეყანა წვალობს 47% 47 წლიან სანქციებში ამასაც და მუდმივად აი დღეს რაც ომი ხდება მაგისთვის ემზადებიან პირველივე დღიდან რომ თან უნივერსიტეტები უნდა აშენო თან ნანოტექნოლოგიების სამეცნიერო ცენტრები უნდა აშენო და თან ხარ მუდმივ მოლოდინში რომ წამიწამზე შემოიჭრება ამერიკა ამ აფეთქებს მთლიანად ამ პირობებშიც კი გავიგე და სხვათა შორის აი ის რო თქვენ ახსენეთ ამაზე თქვა ვამბობ თორე ეს ახლა ძალიან ზერელი ნათქვა მე ხალხი კარგად ცხოვრობს ხალხი ცუდად ცხოვრობს მან რაც მითხე ხა მე არ არა რა თქმა უნდა ახლა სოციალური ეკონომიკური მაჩვენებელი ჩამორჩება იმ ქვეყნებს ვინც მას სანქციებს ადებენ მაგრამ ეს ვიგულისხმე კი ბატონო ეს ვიგულისხმე იმიტომ რომ ძალიან შთამბეჭდავი გარღვევებია სხვათა შორის ლოგიკიდან ამოვარდნილი არის ასევე ჩინეთის იმიტომ რომ ჩინეთის ის მოდელი რაც არის ამბობენ რომ ხელს უშლის ყველაფერს დედამიწის ზურგზე და ამ დროს ჩინეთმა მოახერხა კი სხვა და თქვა իրანიც არის მეორე და აქ აი ესეთი ჩემი აზრით რომ ჩინეთს სამხედრო ინტერვენციას ვერ გაუბედავენ ხო რა თქმა უნდა იმიტომ ძალიან ბევრი არიან და ეს კონტრპროდუქტიული იქნება შეიძლება აქეთ-იქ წაკბინონ რაღაცები ეხლა აქ რა ჩიხია ჩემი აზრით ეხლა ახლო აღმოსავლეთში თუმცა ეს ჩიხი ალბათ უკრაინაშიც არის მაგრამ ახლო აღმოსავლეთში უფრო მკაფიოდ ჩანს ეს ანუ მხარეები იბრძვიან ერთმანეთის გასანადგურებლად
ის რომ დარჩეს რაღაცა ფორმით, არა იმ ფორმით, რა ფორმითაც არის, ან საერთოდ არ უნდა იყოს, ან თვისებრივად სხვაგვარი ფორმით უნდა იყოს. ირანის მიზანია რომ ისრაელი აღარ იყოს, იქ ხო იმ რეგიონში ისრაელის მიზანია ირანი აღარ იყოს, ხოლო ამერიკის შეერთებული ხა მეც უხეშეთ, ამერიკის შეერთებული შტატების მიზანია რომ ირანი იყოს საერთოდ სულ სხვანაირი და არ კონდეს კავშირი ქაოსში. ხო, აი მუდმივად, ხო, ანუ ეს არაფერი არ იყოს, რა აბსოლუტურად თვისებრივად იყოს სხვანაირი. აი ასე მხარეების ასეთი мотиваციის პირობებში როგორ ფიქრობთ თქვენ შესაძლებელი არის რაღაც გადაწყვეტის გზა? ვინ ვის? მე მგონია რომ ირანის შემთხვევა არის ცალსახად გამორჩეული შემთხვევა, იმიტომ რომ ამას ვერ შევადარებ ვერც უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტს, ვერც რამე სხვა კონფლიქტს, იმიტომ რომ ირანის შემთხვევაში აი ტოტალური განადგურებით არის დაინტერესებული ამერიკის შეერთებული შტატები და ისრაელი. ირანის ტოტალურ განადგურებაში იგულისხმება ირანის 8 სეპარატისტულ რეგიონად დაშლა, ქრონიკული სამოქალაქო ომის გაბუება და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ ხელისუფლების ცვლილებას ავტომატურად მოყვება ეს და პირდაპირ ასე თქვა დონალდ ტრამპმა ერთ-ერთ იმას და ძალიან შეერწყათ მე სხვა შორის ემიგრაციას, ვინც ტრამპის დროშებით დარბოდა, რომ ამ ომის შემდეგო ირანი იგივე საზღვრებში აღარ იქნებაო. ანუ პირდაპირ აი ჟირინოვსკისაც ამბობდა რომ 8 ნაწილად უნდათო ირანის და პირდაპირ გამოვიდა ტრამპი ეგ თქვა და ცოტა ოდნავ შეერწყათ ამ უსირწყვილო დიასპორას ლოს-ანჯელესში და სხვა იმაში, ნუ გაიყვარო ჩვენთანაც არიან ეგ უსირწყვილები, იმ დღეს ირანულ რესტორანში ვიყავი და ის შაჰის დროშა რო დავინახე, გამოვედი ეგრევე რომ მეთქი მე აქ არ ვიქნები. ხო და რის გამოდა როცა ვლაპარაკობთ მაგალითად ჩინეთი ამერიკის შეერთებული შტატების კონკურენციაზე ჩინეთის დღეის მდგომარეობით ჩინეთის ინდუსტრიულ ძალას რო რამე მოუვიდეს მართლა სერიოზული ზიანი მიადგეს მარტო ჩინეთისთვის კი არ არის პრობლემა ეს იგი მთელი მსოფლიოსთვის გაპრობლემდება ეგრევე მათ შორის პირველ რიგში ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ასე შემდეგ ირანი არის ის შემთხვევა როცა მოწინააღმდეგე მხარეს აწყობს მისი ტოტალური განადგურება აი რუსეთის შემთხვევაში ხო უკრაინის შემთხვევაში ხო უყურებთ 4 წელი გავიდა და გასაგებია რომ გარდა იმისა რომ ატომური ძალა ერთ მხარეს და მეორე მხარეს თქვა ნატო რომ მოვიაზროთ როგორც უკრაინის კონფლიქტის ერთი მხარე და რუსეთის ფედერაცია მეორე მხარე ორი ატომური ძალა იქით-აქით და ამიტომ ტოტალურ განადგურებაზე ვერ იქნება ლაპარაკი იმიტომ რომ რაღაცა ატომურ არა მე ვიგო ჩიხი არის კაცმეთკი ირანთან არის ჩიხი და იქ უბრალოდ ახლა გეტყვით რა სიტუაცია არის რა ირანთან ჩიხზე მეტია მე ხო ჩიხზე მეტია იმიტომ რომ ან ერთი მხარე ან რაღაც და მე ამიტომ მიმაჩნია რომ ირანის მიერ საკუთარი თავის თავდაცვის შესაძლებლობა ანუ მან რომ შეინარჩუნოს საკუთარი თავი, საკუთარი ხელისუფლება, საკუთარი სახელმწიფო, ეს არ არის მარტო ირანის ბრძოლა, ეს არის მთელი გლობალური სამხრეთის ბრძოლა, რომელსაც ამ კონფლიქტში ირანის ისეთი თუ ასეთი დანაკარგებით თუ დანაკარგების გარეშე გამარჯვება მთელ გლობალურ სამხრეთს მისცემს ინსპირაციას რომ შესაძლებელი არის ესე იგი ამ დასავლური პარადიგმების პირველ რიგში ეკონომიკური პარადიგმების მიღმა ცხოვრება. და რაც შეეხება რატო არ არის ეს ასლი რა იმ კონფლიქტის რაც ხდება მაგალითად უკრაინაში რა. არა ასლი არ არის მეც მითქვა. თქვენ კი არა ის ზოგადად ხშირად ადარებენ ხოლმე რა. არ უნდა დაგვავიწყდეს რომ უკრაინის კონფლიქტის ერთ-ერთი მხარე გინდა ნატოს წევრი ქვეყნები და მათ შორის რუსეთის მთლიანად გადასულები არიან სამხედრო ეკონომიკაზე. ანუ ჩავარდნილი ნეოლიბერალური ეკონომიკის გამო, მათ შორის რუსეთის ნეოლიბერალური ეკონომიკის გამოც და ევროკავშირის ჩავარდნილ ნეოლიბერალიზმზე ხო აღარაფერს ვამბობ. აი, ჩემი საყვარელი ეკონომისტები, მეგონი წინამეშიც ვახსენე იანის ვარუფაკისი, ის ამბობს ბრწყინვალედ რა, რომ აი ევროკავშირმა რო დაამტკიცა ხა ეს ურსულა ფონ დერ ლაიენმა 800 მილიარდიანი გადაიარაღების პროგრამა და ასე შემდეგ, ხო? და რომელიც ჯერთი მაგის 70% ისევ ამერიკაში წავა ეგ ფული, იმიტომ რომ მაგ ტენდერების რიგებში უკვე ამერიკული იარაღის კომპანიები დგანან და ყოველთვის იმარჯვებენ ძირითადად იმიტომ რომ ყველა პირობას უკეთესად აკმაყოფილებენ ანუ ამ კაცი ჭამიების და ის სწორ კითხვას ვავს რა ვარუფაკისი და აბსოლუტურად ვეთანხმები აი კარგი ვთქვათ ეხა გადავიარაღდით და კიდე ახალი იმის და რა უნდა ვქნათო
როგორც ამერიკის შეერთებული შტატები არის 5 წელიწადში ერთხელ მილიარდებს რო დახარჯავს შეიარაღებაში და მე სადღაც ომი უნდა გამოიწვიოს მსოფლიოში რომ ეს იარაღი ჩაცალოსო ჩვენც ეგეთი უნდა გავხდეთო ევროკავშირიო აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვაა რა და ამიტომ იმ ჩიხს იქით როგორც აი აბა რატო ავცილებენ ამ პროცესს რუსეთი რაში ჭირდება გერმანიის დაპყრობა რუსეთს ამ პოლონეთის დაპყრობა ეს ხო აბსოლუტური აბსურდია რა ან საფრანგეთის დაპყრობა რატომ უნდა ვერც იზამს რა თქმა უნდა და ნატოს ამერიკის შეერთებული შტატები რო გამოაკლო და მარტო აი რო წარმოვიდგინოთ რომ ევროკავშირის სამხედრო გაერთიანებას არის მინუს ატომური შეიარაღება ყველაფერში უფრო წინ არის ევროკავშირის წევრები ქვეყნები ერთად აღებული. ანუ ჯამი არის უაზრობა რა და ატომური იარაღი ისეთი რაღაცაა რომ ერთი გაქვს თუ 500 გადაწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ თავარია ის ერთი გასროლა არ უნდა მოხდეს. და სხვა შორის ყველას ავიწყდება ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. რომ ეხა ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტის ჩარჩოს რო დაუბრუნდეთ რა. ახლო აღმოსავლეთში არსებობს ერთადერთი ქვეყანა რომელიც არ ექვემდებარება საერთაშორისო ატომური სააგენტოს ინსპექტირებას. ეს არის ისრაელი. არ ექვემდებარება. რომელიც თელმა მსოფლიო ის კი არ ვიცით აქვს თუ არა კი მე. არა, ყველა მისის რო აქვს ოფიციალურად და ამის გამო არ ექვემდებარება იმას გაეროს ატომური ინსპექტირების სააგენტოს, ხო? ანუ სახელმწიფო, რომელსაც დღეის მდგომარეობით მართავს ჰააგის სასამართლოს მიერ ძებნილი კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებებისთვის პრემიერ-მინისტრი და თავდაცვის მინისტრი. ეხლა მე პირად შეფასებაში აღარ გადავალ, ხო? სპეციალურად მომყავს დასავლური ინსტიტუტები იმისთვის, რომ მე როჩები შეფასებები შემოვიტანო, კიდე ხა 100 ჯერ უფრო მძიმე იქნება. ხო? ევროკავშირის, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების და გაეროს მიერ აღიარებული ოფიციალური ოკუპანტი, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში ეწევა ახალი სოფლებისა და ტერიტორიების ოკუპაციას. გაეროს, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური პოზიციებით. საფრანგეთი დაემატა ეხა იტალია და სხვა რომლებიც მკაცრად გმობენ აი ამ კონფლიქტში ეხა ისრაელის მიერ ლიბანის ოკუპაციის მცდელობას და ამბობენ რომ ანუ ეს არის გამეორება 60-იანი წლების ომისა, როცა ისრაელს ისევ უნდა რომ დაიკავოს მთლიანად სამხრეთი ლიბანი და გამოდის პირდაპირ ისრაელის მინისტრი სმოტრიჩი და პირდაპირ იძახის რომ დინარის სახელი დამოიწყო, აი იმ ნიშნულთან უნდა დაბრუნდეს ისრაელის საზღვარეო. ნახევარი ლიბანის ოკუპაციაზეა საუბარი. ამ ქვეყანას აქვს ატომური იარაღი და ამაზე პრობლემა არავის არ აქვს. და ირანს, რომელსაც აიათოლა ალი ხამენეის ფატვა არის კონსტიტუციაში ჩადებული, რომ აკრძალვა აქვს თვითონვე დაწესებული ატომური იარაღის შექმნაზე. იმასთან მიდის ძიძგილაობა, რომ არა მე ვიცი, რომ შენ გინდა შექმნა. კონსტიტუციაში რო უწერია აიათოლას ხო, ხა ჩვენ ხო ვიცით არჩიბალდ, რომ კონსტიტუციაში რა წერია, ადამიანის უფლებები, რაღაცა დემოკრატია, ისრაელს აქვს ატომური შეიარაღება და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. იმიტომ რომ ეხლა წერა რა ისინიც შეფასებებიც გავაკეთე, ხო, არაჩემი. დასავლური საერთაშორისო ინსტიტუტების ორგანიზაცია, რომელსაც სხვა გზა არ აქვს, რომ აი ეს ყველაფერი ასე შეაფასონ, თორე რეალობა გაცილებით უფრო მძიმეა. ამ შლეგ სახელმწიფოს აქვს ატომური იარაღი, აწყვეტილ სახელმწიფოს, მიხვდი? და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. და უნდა ვილაპარაკოთ 24 საათი იმაზე, რომ ვაიმე იქნებს სადმე რამე ირანს ხო არ უნდა. სხვადასხვა ეს პივაკი მყავდა პარასკევს უკრაინელი. აი რაღაც სიგიჟეში გვაცხოვრებენ. მაგ გამოაქვეყნა მის არხზე. ნახე 1997 წელს ჩაწერილი ინტერვიუ ტრამპთან, ნუ ბიზნესმენი იყო მაშინ. ტრამპი ის რამდენი თითქმის 40 წლის წინანდელი ამბავია და ის ამბობს, რომ მე არ მესმის ამერიკის შეერთებული შტატებიო, რატომ არ იღებსო, არ მიდის და არ იღებს ირანის ნავთობსო და ენერგომატარებლებსო. და ის წამყვანი კი ეკითხება, კი მაგრამ როგორ უნდა აიღოსო? აი ასეო.
ეს მის ხელში უნდა იყოსო. ესე იგი, ეს არის გასაღები. იმიტომ რომ ეს მოდი გავიხსენოთ ბაიდენის განცხადება მაშინ. აბა რომელი ერთი? Nord Stream-თან დაკავშირებით, რომ ეკითხებიან, რომ ესე იგი უკრაინა რუსეთის შეიარაღებული კონფლიქტი რო დაიწყო, ჯერ ესე იგი სამხედრო ქვეითი ძალები არ იყვნენ უკრაინის საზღვარზე გადასულები და ამ დროს ეკითხება ჟურნალისტი ბაიდენს, რომ რას იზავთო რა რუსეთმა ეს რო გააკეთოსო და Nord Stream-ი აღარ იქნებაო. და მე ჟურნალისტი ეკითხება გაოგნებული, რომ კი მაგრამ ხა ტრამპი მაშინ ბიზნესმენი უნდა და იყო და რასაც უნდა იმას დააპრანტალებდა, ხო ახლა ლაპარაკი ამერიკის პრეზიდენტი ლაპარაკი. კი მაგრამ როგორო და ბაიდენი პასუხობს ესეთ რაღაცას დამიჯერეთ ჩვენ კი მაგრამ როგორ ეს გერმანიის კონტროლის ქვეშ არისო ეს მილსადენიო და თქვენო როგორ იზავთო ამასო და ბაიდენი პასუხობს რომ დამიჯერეთ ჩვენ ამას გავაკეთებთო და ნუ რუსეთი გადავიდა იმართმა ააფეთქეს Nord Stream-ი ევროპაში შეიქმნა ენერგო კრიზისი რამაც გამოიწვია ევროპის მწარმოებლების გადასვლა ამერიკაში მეტწილად დღესაც რო შეხვიდეთ ტრამპ თეთრი სახლის საიტზე ნახავთ დიდი სიხარულით news ტრამპის ეფექტი Mercedes გადმოაქვს კიდევ უფრო ბევრი ქარხანა ამერიკაში. ამიტომ ეს ბაიდენი იქნება ტრამპი თუ ვიღაცა სხვა ეს არის ერთი ამერიკა, რომელიც ჯაჭვურად ემსახურებიან ერთმანეთს საქმეს. უბრალოდ გასაგებია რომ ის არის როცა პრეზიდენტია და ის როცა პრეზიდენტია თავის საპიარო ხა რო უწერია მაგალითად თეთრ სახზე რომ ტრამპის ეფექტი ქარხნები მოდისო. ტრამპის ეფექტი კი არ არის. ეგ არის ბაიდენის ეს ეფექტი, რომელმაც ააფეთქა Nord Stream-ი და უკრაინის ომით შეძლო ევროპის ენერგო კრიზისის გამოწვევა, ხო? ამიტომ ეს ჯერ ეს პოლარიზაცია ჩვენთან ხო როგორი ესეთი ხალხისთვისაც ნათელი გახდა, ხო, როგორი რაღაც სრულ რაღაც დაპირისპირებაზე არის საუბარი და ეს 1000-ჯერ უფრო ცხადია ეს ცრუ პოლარიზაცია ამერიკაში, ქვეყანაში 340 მილიონი მოსახლეობის ქვეყანაში, რომელსაც წარმოადგენს 340 მილიონ ხალხს წარმოადგენს ორი პარტია. ხო, ანუ აი რა სიგიჟია და თან ეხლა რო ვთქვათ, რომ აი რაღაცა რადიკალურად განსხვავებული ხედვებია ეკონომიკაში, იმაში ამაში, ხო, იტყვოდი, რომ ვთქვათ, კაი, არსებობს ორი პოლუსი, ვთქვათ, მემარცხენე, მემარჯვენე და ვთქვათ, საკმარისია რა იყოს, და აღარ არის ვთქვათ ცენტრისტები საჭირო და აღარ არის ისეთები და ასე ხო ორი პარტია წარმოადგენს 340 მილიონ ადამიანს, სადაც თუ კი ვინმე ოდნავ განსხვავებს, იგივე გინდა რესპუბლიკური პარტიის წიაღში და გინდა დემოკრატიული პარტიის წიაღში, ვინმე რამე ოდნავ განსხვავებულ აზრს იტყვის ეკონომიკაზე, სოციალურ პოლიტიკაზე, საგარეო პოლიტიკაზე, პირდაპირ შიგნითვე ქოლავენ. ის კი არა რომ მოწინააღმდეგე პარტია. პირდაპირ იქვე მიდის ჩაქოლა. და აი ეს რომ მოდელად მოყავთ ხოლმე რაღაც ან დემოკრატიის ან რაღაც ის აბსოლუტურად გაუგებარია ჩემთვის რა და აი კიდევ რეფორმას მაინც ინარჩუნებდნენ და რაღაც შეიძლებოდა თქო აი დაინტერესებულ ადამიანს მოიყვანეს ტრამპი, იმიტომ რომ კამალა ჰარისი ამას ვერ გააკეთებდა, რასაც ტრამპი აკეთებს. ანუ იგივე ღილაკებს დააჭერდა ხელს როგორც ამერიკის პრეზიდენტი, გინდა რუსეთთან, მაგრამ იმ რიტორიკის ფონზე რომ აი პუტლერი, სოფლიოს ნომერ ახალი ჰიტლერი, პუტინი, რაღაცა ადამიანის უფლებები, რაღაცა აი ამ რიტორიკაში რასაც ხო ეგ პერსონა ირანთან ომს ვერ დაიწყებდა და რუსეთთან მოლაპარაკებებს ვერ აწარმოებდა. შესაბამისად თვითონ დღევანდელ ამერიკას ჭირდებოდა ამერიკის პრეზიდენტად დონალდ ტრამპის ნაირი ფიგურა, რომელიც ამ რაღაცა შლეგური მოქმედებებით მოიყვანდა სისრულეში ძალიან ჩიხში შესულ ამერიკის პოზიციას, იმიტომ რომ საერთაშორისო ეხა დემოკრატებსაც ყოველთვის ფეხს ეკიდათ საერთაშორისო სამართალი რა, მაგრამ მაინც wordings აკეთებდნენ ესე და ყველაფერს მე ამის ჩარჩოში სვავდნენ, ხო? მას შემდეგ რაც საერთაშორისო სამართალი აღარ ემსახურება დასავლეთის დომინაციას დანარჩენ სამყაროზე, თავადვე დაიწყეს ამ საერთაშორისო სამართლის დანგრევა დონალდ ტრამპის ხელით, იმიტომ რომ და სხვათა შორის ძალიან უჭირთ ხოლმე ჩვენთან ის გაგება რომ ეს კი გონიათ რომ კი აქვს
ისრაელს პოლიტიკური და ფინანსური მხარდაჭერა ბევრი დაგებობის და მიუხედავად ევროპისგან რა მაგრამ დღეს უბრალოდ ევროპას მართავს ძალიან არასწორი ხალხი დღეს რეალურად და მაგიტომაც არის ხოლმე ხშირად საქართველოში ისრაელის მინისტრების ვიზიტები და ასე შემდეგ ეგ საერთო მონახეს ქართულ ოცნებასთან ისრაელის ამოცანა ხოდაშორს არა მარტო საქართველოში აზერბაიჯანი ძალიან მჭიდრო თანამშრომლობს აზერბაიჯანთან მარტო კი არ თანამშრომლობს ბაქო თბილისის ჯეიჰანი საერთოდ ისრაელისთვის არის აშენებული მთლიანი ისრაელის შიდა ნავთო პროდუქტების მოხმარების 40% არის ბაქო თბილისი ჯეიჰანით მიწოდებული ნავთობი ეს მილსადენი თავის დროზე ჩვენ რო გვატყუებდნენ რომ აზერბაიჯანული ნავთობი უნდა გავიდეს ევროპაში და 1% ევროპის მოხმარების 40% ისრაელის შიდა ნავთობის მოხმარება არის ბაქო თბილისი ჯეიჰანიდან მიღებული ნავთობი ეს არის შეღარჩივალ მე ვიტყვი პირდაპირ ეს არის ისრაელისთვის აშენებული მილსადენი ისრაელისთვის აშენდა ეს ბაბუა ჩემისთვის ვინმესთვის მარსიდან მე ამ შემთხვევაში ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე ჩემი სახელმწიფო რა ხეირს მიიღებს ძალიან ვისთვის ხო და უნდა მიიღოს კარგი ვისთვისაც გინდა აშენდეს მაგალითად რუსეთი უხდიდა ბევრად უფრო მაღალ პროცენტს უკრაინას და უხდის ბელარუსს ენერგომატარებლების გატანაში ვიდრე ჩვენ ვიღებთ ბაქო თბილისი ჯეიჰანიდან დაახლოებით ნახევარ ფასია ლაპარაკი არა მე მეცაც გეტყვით ხო ეხლა არ ვიცი ხა ეს რიცხვებში როგორ არის მაგრამ პარლამენტმა ევროასოცირების შეთანხმების ფარგლებში რატიფიკაცია გაუკეთა იმ დოკუმენტს რის თანახმადაც ჩვენ ევროკავშირს როგორც ეს მომავალი წევრები ევროკავშირის და როგორც ეს შინ ევროპაში მიმავალნი შიდა ტარიფით ვაწვდით ვის ევროკავშირს კი ბატონო ანუ დერეფნის ფუნქცია რომელიც არის ჩემი უსაფრთხოების ნუ ჩემი ამ შემთხვევაში მე გულისხმობ რომ საქართველოს მოქალაქეების და სახელმწიფოს ხო რომელსაც მოქალაქეც მე ვარ შვილი მე ვარ მოქალაქე არ მოყვარს ეს სიტყვა უსაფრთხოების გარანტია და შემოსავლის წყარო ეკონომიკური დამოუკიდებლობის უცებ ევროკავშირს არაფერი უჭირს ჩემგან იღებ შიდა ტარიფს ანუ მე რომ მაწოდებს თავის პენსიონერსას და თავის სამხედრო მრეწველობასაც თუ რაღაც სხვას არ ვიცი მე აწოდებს იმავე ტარიფით მე საერთოდ არ მისმის რა სჭირდებოდა ასე ნაჩქარევად პარლამენტს შეძლო რომ ამ დოკუმენტის რატიფიკაცია არ მოეხდინა მაგრამ მაინც მოხდინა ან ეხლა უკვე ალბათ დერატიფიკაცია ალბათ არ გამოვა უკვე ისევე როგორც იმ აეროპორტების არ იყოს რა ბათუმის აეროპორტი მიდი და ეხლა გამოვართვი თურქეთს თეორიულად და კანონით რა თქმა უნდა შეგიძლია მაგრამ ბოლოში არსებული ოქროს საბადოები 2014 წელს პირადად ბიზინა ივანიშვილმა რო ააფეთქა საყდრისის უძველესი ოქროს საბადო რათა გაიფართოებინათ მოპოვება RMG Gold საყდრისის ამბავი აი მე კარგად არ ვიცი ეს თემა იმიტომ რომ რამხელა ხა მე თვითონ უშუალო და ამაში არ მიღე მონაწილეობა ორი სხვადასხვა მოსაზრება არსებობს ხო შეიძლება მეცნიერების 2014 წელს აფეთქდა კი არა რო აფეთქდა კი ვიცი მაგრამ ის თქვათ იქ იყო თუ არა რაოდენობა იმ ოქროსი ანუ არის რაოდენობაზე არ იყო ლაპარაკი მანდ იყო ლაპარაკი სხვა რაღაცაზე მანდ იყო ლაპარაკი იმაზე რომ საუბარი არის პირამიდებზე ძველ ხო და აი ორი ჯგუფი არის ანუ მეცნიერებს მე მაგას ვამბობ ხო მაგრამ ვინ მიცა საქართველოს მთავრობას იმის უფლება რომ დაჩქარებულ რეჟიმში ხო დაჩქარებულ რეჟიმში სხვა თემაა ამას თავზე დავამატოთ კულტურის მინისტრი უღირსეულესი კაცი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ღირსეული ეროვნული პოზიციისთვის რომელიც მას დროზე ქონდა 2014 წელს გურამ ოდიშარია ბატონი გურამ ოდიშარია იყო საქართველოს კულტურის მინისტრი რომელსაც ევალებოდა რომ მოეხსნა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და შეეჩერებინა კვლევების საყდრისზე და პირდაპირ მთავრობის ხდომაზე აი ესე ხმა ჩააგდებინა პატარა ბიჭივით ელაპარაკებოდა ირაკლი ღარიბაშვილი რომ არ გავიგო ეხა მაგაზეო და გადადგა კაცი თანამდებობიდან რომ მე ამას ვერ გავაკეთებ.
ერთის მხრივ კულტურული მნიშვნელობის ძეგლი დავკარგეთ. ხო და და არა, ძეგლი დავკარგეთ, ბოდიში უკაცრავად კარგით. აი სამეცნიერო სფეროშიც კი მე რა კითხვა ხოლმე დასაგებია ამ ხელა ინტერესი რო არის ოქროს საბადოზე. არა, ხო და აი იქაც რო არ არის ერთი აზრი, ეს ახლა შეიძლება პოლიტიკაზე ერთი აზრი არ გქონდეს, ხო გესმით? სოციალური პროგრამა რომელი ჯობია, მაგრამ მეცნიერება ხო რაღაც ზუსტი არის შედარება. მილიარდი ეს აზრთა სხვადასხვაობა იყოს და თან აქ ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აქ არის ლაპარაკი, რომ სხვა აზრი გქონდათ, რომ არ არის ის, თქვა, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი ხელისუფლების მომხრებს. აქ ოპოზიციურად განწყობილი მეცნიერებიც ამბობდნენ იმავეს და ამას ანუ საკითხები ჩვენთან შესწავლილი არ არის ხოლმე ფუნდამენტურად როგორ წარმოვიდგენიათ ამ ხელა ოქროს ბიზნესს შეუძლია თუ არა რაღაცა ისტორიკოსების თავის ასიკეთოთ მიმხრობა. მე მესმის როცა ჩვენ მაგალითად ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც სამეცნიერო კლასის აბსოლუტური უმრავლესობა არ აქვს მშობა ხელისუფლებაში ერთი მთავრობა თუ მეორე მთავრობა პირდაპირ იმას ემსახურება. აი ჩვენ ახლა საუბრობდით, რომ ჩვენ ცხოვრობთ სოფლიოში, სადაც ისრაელს რო ბირთვული იარაღი აქვს, არავინ არ ლაპარაკობს და ამდენად მე არაფერი არ შესაბამისად ახლა როგორ წარმოგიდგენია რა საქართველოში. ხო და მე იმათმა აი შესაბამისად ჩვენ ცხოვრობთ სოფლიოში, სადაც ბანკებს ყველაფრის უფლება აქვს. ჩვენ ცხოვრობთ სოფლიოში, სადაც ყველაფრის სადაც აქცრეს ისე რომ აქცრეს არაფერი. ერთ რაღაცას ვთქვა, ძალიან ბევრს ვაკრიტიკებთ ევროკავშირს, ხო? მაგრამ აი ევროკავშირში არ აქვს ბანკებს ყველაფრის უფლება. მაგრამ ამისთვის ხალხმა იბრძოლეს. და ჩვენთან, ბოდიში უკაცრავად გაწყვეტინებთ, ნახეთ, ჩვენთან მიხდი, ყველა ვისაც ეს ევროკავშირის დრო შეუჭირავს რა. ამისთვის არის ამაზე არ იბრძვის, მიხდი, არც მთავრობა იბრძვის, არც ეს ოპოზიცია იბრძვის და ასე. თორე საბანკო პოლიტიკის ბრწყინვალე მაგალითი არის საფრანგეთი, გერმანია, იტალია, არაჩვეულ ბრწყინვალე თურქეთი, ჩინეთი, სინგაპური ძალიან ბევრი ქვეყანა. რუსეთი არის სხვა შორის ერთ-ერთი ყველაზე ნეოლიბერალური. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ უბრალოდ სანქციები შეეხო 75% საბანკო სექტორის რუსეთში არის სახელმწიფო ბანკები. VTB ბანკიც, რომელიც საქართველოში მოღვაწეობდა სანქციებამდე, იყო სახელმწიფო ბანკი და რატომღაც არავის არ ეთაკილებოდა იმაში იქ შესვლა და არც სერვისი იყო ცუდი და ასე შემდეგ. ჩვენ გვაჯერებენ რომ არ გინდა სახელმწიფო ბანკი. ჩვენი პრობლემა არის ის, მე ვფიქრობ, აი პრობლემა არის ის, აი სვამბე რომ აი კანონი, ერთი კანონი არ ვარგა და მეორე არის კანონები, რომლებიც ვარგა. სახელმწიფო მოდელი არ ვარგა. არა, თავიდან ბოლომდე ნეოლიბერალი. რაღაცას ვიტყვი გეხვეწები, თორე პროცესი მოვაწყობ. ეხლა როგორც ხალხს ჩაგრავენ და ირას მივაკა დახმარებისთვის, რომ აქ მე მჩაგრავენ. რომ რაღაცა კანონები არის, კარგი კანონებია, მაგრამ ამბობ რომ მკვდარი კანონია. კანონი იქნება მკვდარი თუ შენ მოქალაქე არ გააცოცხლებ მას. არც ერთი ხელისუფლება არ არის მოწადინებული, რომ იმ კანონში შენი უფლება დაიცვას. არ არსებობს ესეთი ხელისუფლება. რომ ხელისუფლება არ არის დაინტერესებული, იმიტომ რომ ხალხი გამოიყვანოს. არა, იცით რატო? გეხვეწები დავამთავრე, თორე გადავირე. და ამიტომ ჩვენთან ყველა დონეზე არის პრობლემა მეთქი, იმიტომ რომ მე თუ მოქალაქემ ადამიანმა ის კანონი არ გავაცოცხლე, არ გამოვიყენე. ის ყოველთვის კარგიც რო იყოს, დარჩება მკვდარი და ცუდ უჩემოთაც გამოიყენებენ. აი სად არის კაი კანონი? რაში? ზოგადად, აი მაგალითად მე შემიძლია ეხლა ვერ მიხსენ, აი რაღაცის უფლების დაცვა, ხო, რაღაც საკონსტიტუციო სასამართლოში ჩივილი. აი მაგალითად პენსიონერების ეხება დრო აი ტარიფზე ვერ იჩივლებ, მაგალითად. ტარიფზე ვერ იჩივლებ, იმიტომ რომ კი, მაგრამ არის ტარიფამდე მარტივი რაღაცეები არის უფრო. ეხლა არ მახსენდება, თორე აი მაგ შრომით ეგეთში შრომითი კი ბატონო. აი ერთ რაღაცას გეტყვით. ნახეთ, მაგალითად შრომით არის. რომელიმე თანამშრომელმა შეიტანა სასამართლოში სარჩელი, აი რო დაარღვიეს მისი უფლებები. ეხლა გეტყვით ერთ რაღაცას. კი, შეიტანეს და აღადგინა სასამართლო, მათ შორის თეატროლოგიანის გაგდებული ხალხი. ანუ მასობრივად, აი მაგალითად, აი ნახეთ. თავად მოიყვანეთ მაგალითი, როდის შეიძლება. მაგრამ ნახეთ რა პრობლემას ვაწყდები. ნახეთ მაგალითად, საქართველოში მაგალითად პროფკავშირული გაფიცვის უფლება და პროფკავშირის დაარსების უფლებას არის კანონით გარანტირებული უფლება. და მასში ხელის შეშლაც კი ისჯება 2 წლამდე პატიმრობით. მაგრამ ნახეთ რა ხდება, რეალობა არის რა, რომ მე რომ წერს არჩიბალდს, პარის თანამშრომელი იქნება, სხვის თანამშრომელი, არჩიბალდ პროფკავშირი როგორ გავაკეთო, იმას იქვე უნდა უთხრა, რომ შენ როგორც კი პროფკავშირს გააკეთებ, შენ პირველივე დღიდან რჩები მოშიშვლებული
კომპანიის და მთავრობის წინააღმდეგ, რომელიც თავიდან ბოლომდე ხელს აფარებს კომპანიას, საერთოდ არ დაგიცავს შენ თავიდან ბოლომდე იქნება. არა, ეს თუ ბევრი იქნება. ბევრი როგორ უნდა იყოს? ბევრს ჭირდება რომ 4 ტელევიზია მაინც უნდა გქონდეს და 24 საათი ამაზე მიდიოდეს ლაპარაკი. არ ჭირდება კანონების ცოდა. სხვადასხვა აი არასამთავრობო სექტორს მე რა პრეტენზია. კი, არასამთავრობო არ იმუშავა ამაზე. ნამდვილად. ეს იყო მიმართულება, რაც ნამდვილად შექმნიდა ხა მართლა ხა ევროპა არ არის ჩემი სახლი რა, ჩემი სახლი საქართველოს და ვარამსახში გადასარევად, ხო, მე რა თქმა უნდა ხა ეს. ხო და რო ამბობ კაცო იქ შინ ევროპაშიო იქ უყურე როგორ შენ ეს ხო უნდა სუმაგაზე ვლაპარაკო. შენ შეგიძლია სულ არსად არ წახვიდე დარჩე სადაც ხარ და ის მოდელი გადმოიტანო აქ და ეს იყოს ჯანსაღი მოდელი. ამაზე ერთიანად გეწინააღმდეგება ხელისუფლებას, ოპოზიციას და NGO-ს. მაგრამ რა თქმა უნდა მე პირველ რიგში ამაზე პასუხისმგებლობას ვანიჭებ, ვაკისრებ ხელისუფლებას, რომელსაც პირდაპირ ვალდებულება აქვს სახელმწიფოზე და ხალხზე ზრუნვაზე და ეხლა ასე რომ ვიძახოთ უბრალოდ რომ ხელისუფლება ბუნებით არის ხალხის მტერი მაშინ ვერ მივიღებთ კარგ სურათს ვერც ერთ მთავრობაზე. საერთოდ ბუნებით მე ცოტა სხვანაირად მე არ მინდა რომ მთავრობა ხალხის მტერი იყოს, არ უშვებ ამას. ყველა აქვს კი მე მაგ მოდელს ვერ ვიზიარებ, რომ სამხედველობრივად ვერ ვიზიარებ, რომ აი მთავრობა იზრუნებს ჩემზე რაღაც დედა იზრუნებს, მამა იზრუნებს, მეგობარი ვიღაცა იქნება კეთილი. ანუ მე ჩემ თავზე ვამბობ, მაგრამ ის რომ მე უნდა გავაკეთო რაღაც, იმიტომ რომ მე როცა ვიწყებ რაღაცის კეთებას, მე ამის მიხედვით ლაგდება ყველა. ხელისუფლება იქნება 800 ლარი გაქვს ხელფასი მაგალითად სუპერმარკეტში. შენ 800 ლარად კი არ ცხოვრობ არსებობისთვის იბრძვი და ამ არსებობისთვის ბრძოლის პირობებში შენ კიდე დამატებით უნდა წამოიწყო ბრძოლა რომ ეს შენი 800 ლარი იქნება 1600 გახდეს და ამისთვის უნდა დაუპირისპირდე სახელმწიფო სამინისტროს კომპანიას ტელევიზიებს ყველას ერთად დაუპირისპირდე არაფერი არ მე ეს ახლა ჩემი არავის არ ვახო და ამიტომ ვამბობ რომ ჩვენ ხო არ ვითხოვთ სახელმწიფოსგან ჩვენ ხო არ ვითხოვთ სახელმწიფოსგან იმას რომ მე განა ვამბობ არ უნდა ბალიშები გამოუშვას ისეთი რომ თავზე ესე მეძინოს ხო ხედველობრივად მაქვს ესე დამოკიდებულება რომ რაღაცას რო ვთხოვ სხვას მე ცხოვრებაში ესე და რაღაცას რო ვთხოვ სხვას უნდა გააკეთოს მე ყოველთვის უყურებ ჩემი წილი მე რა გავაკეთე ჩემი შესაძლებლობების ფარგლებში მე ყოველთვის ესე უყარ ეს ჩემი აზრია მოკლედ თვითონ ჩემი აზრი რა არის მაგაზე მე ყველაფერს უყურებ პოლიტეკონომიური თვალსაზრისიდან პირველ რიგში საქართველოს კოცებმა სხვათა შორის რომ მოვიდნენ ხელისუფლებაში კონსტიტუციაში ჩაწერეს რომ საქართველოს არის და კოცებს კიდევ მე პირადად ქართული ოცნება ამას და ნაცებს და ნაციონალურ მოძრაობას არა ფაქტს ვამბობ მოვიდნენ და კონსტიტუციაში ჩაწერეს რომ საქართველოს არის სოციალური სახელმწიფო ხო ჩაწერეს ეს შესაბამისად ვთხოვ სოციალური სახელმწიფოს ფუნქციებს არ უნდა ახლა მეწოდეთ როცა სუვერენიტეტზე მელაპარაკებიან და ამ ტარიფებში ამ ბანკის პროცენტებში და ასე შემდეგ ეს მე ხა რაც მოყევი მაგალითად უკაცრავად დავასრულებ თქო ელექტროენერგიის ტარიფს რაც მოყევი ეს ეხა ჩემი მოსაყოლი უნდა იყოს ხალხისთვის მთავრობა უნდა იყოს მაგრამ მთავრობა შეკრულია ამ თელასთან ამ ენერგოპროსთან თელისა და მთავრობას აწყობს ერთადერთი რომ ეს თემა დაატრიალოს იმისთვის რომ გააცოცხლოს ნამახვანჰესის პროექტი რომელზეც მოგატყუებს თავიდან რომ არა ეხა ამას იმიტომ ვაშენებ რომ სახელმწიფო საკუთრებაში უნდა იყოს და როგორც ის მაგალითად ქარის სადგურები გორთან მე ეგრევე პრივატიზაცია გაუკეთეს ჩვენი ბიუჯეტიდან გაყიდულ აშენებულ იმას რა ქვია სადგურებს ზუსტად იგი რომც ვერ ააშენებენ და დიდი ხალხის წინააღმდეგობა ექნება ამას მაგრამ რომც ააშენონ ის ნამახვანჰესი სახელმწიფო საკუთრებაში იმასაც მესამე დღეს გაყიდიან მაინც ანუ ბიუჯეტის ფულით აშენებენ რომ როგორც ტარიფის შემთხვევაში ხდება ხო მომხმარებელი იხდის ენერგოპროს და თელასის ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება მარტო ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება კი არ არის კაპიტალის ზრდა არის ამ კომპანიის ხვალ და ზეგ ჩემი და შენი გაზრდილი მხუთი თეთრით თელასმა და ენერგოპრომ საკუთარი თავის გაყიდვა რომ მოინდომოს უფრო ძვირად გაყიდის საკუთარ კაპიტალსაც იზრდის
ამით. და მე უბრალოდ მინდა რომ იყოს სახელმწიფო, რომელთანაც ეს ელემენტარულები საბრძოლველი არ მეც მინდა, მაგრამ ვიცი რომ ამაში ვთანხმდებით ორი აზრი არ არის. და მაგობოდ მე მაქვს ესეთი დამოკიდებულება ჩვენც უნდა გავინცრეთ. ხო, მე მაქვს ასეთი დამოკიდებულება, ჯერ მე ჩემ თავს ვთხოვ ხომ და ეს მაქვს ყველას მიმართ. რა თქმა უნდა. პირად ურთიერთობებში და სახელმწიფოსთან ურთიერთობებში. და აი ეს რახან უნდა გავინძრეთო თქვით მაინც ახლო აღმოსავლეთში ეს რითი შეიძლება დამთავრდეს ის ურთიერთგანადგურების აქ კომპრომისი აი როგორ ხედავთ კომპრომისი შეიძლება იყოს მოძებნილი ძალიან ბევრი სხვა შორის ვერსია არსებობს რომ საერთოდ რა არის ამერიკის ინტერესი რა არის ისრაელის ინტერესი და ხო არ გაიყოფა ეს ორი ინტერესი ირანთან მიმართებით იმიტომ რომ ისრაელის შემთხვევაში მართლა ტოტალურ განადგურებაზე არის ლაპარაკი და ამერიკაში დღითიდღე მძლავრობს პოზიციები იცით რომ კონტრდაზვერვის სამსახურის უფროსი გადადგა თანამდებობიდან რომელიც აცხადებს რომ აი ატომურს რო დაუბრუნდეთ რა ხა თქვენ რო თქვით რომ იქ კონსტიტუციაში აწერებს რომ ამერიკის კონტრდაზვერვის აწ უკვე ყოფილი დირექტორი იძახის რომ ანუ იმაზე ხო არ არის ლაპარაკი არასდროს თავში აზრად არ მოსვლია ირანს ატომური იარაღის გაკეთება ეს იყო უბრალოდ სავაჭრო თემაო ეს იყო უბრალოდ სავაჭრო თემა. მაგათაც ამას არ ამბობს. ხო, ანუ ეს ხო ხარ არის რომ ირანის კონსტიტუციაში ეწე პირდაპირ ეს იძახის, ხო? აი თუ მოხერხდა ისე რომ ისრაელი და ამერიკის ინტერესები გაიყო ამ შემთხვევაში, ხო? ისრაელი თუ ირანის მარტივად რო თქვა, ირანის მთავრობა თუ გადარჩა და ირანის სახელმწიფო თუ გადარჩა, აი წინვალე თქვა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა წინვალედ შეაფასა, რომ დანგრეული იცით რომ უნივერსიტეტებს და სწორედ ამ ტექნოლოგიურ ცენტრებს და იმებს ბომბავს ჯოჯოხეთი არის. ხო, რომ დანგრეული სკოლები, საავადმყოფოები, სამეცნიერო ინსტიტუტები აღდგებაო, მაგრამ ის რაც ვერასდროს ვერ აღდგება, ეს არის ამერიკის შელახული ავტორიტეტიო. და თუ ეს მართლა ასე დასრულდა, მაშინ პირველ რიგში სპარსეთის ყურის ქვეყნებს მოუწევთ ახალი რეალობისთვის თვალის გასწორება და იცით რომ ირანის მოთხოვნა არის რომ ამერიკულმა სამხედრო ბაზებმა უნდა დატოვოს რეგიონი და საერთოდ სხვანაირად დაალაგდეს ბუნებრივად დაალაგდეს რეგიონში ძალთა ბალანსი იმიტომ რომ როცა არაბულ ქვეყნებსა და ირანს შორის რომელთაც ერთმანეთთან რელიგიური, პოლიტიკური რაღაც სხვადასხვა ტიპის ქიშბობა აქვს დღემდე, თუმცა დღეს საერთოდ სხვა რეალობაა და ბოლო წლებშიც და უბრალოდ საუკუნეების განმავლობაში ლაპარაკობ, ამ ურთიერთობაში მესამე ძალად რო შემოყავს ამერიკა არის გარანტირებული ქაოსი და ამის ეგონათ ყურის ქვეყნებს, ემირატებს, საუდის არაბეთს, რომ ამ ქაოსისგან დიდხანს იქნებოდნენ დაცული. მაგრამ დრომ და მოლინება აჩვენა რომ არა შესაბამისად ყველას მოუწევს თავის თვალი გაუსწოროს ამ რეალობას მე იმეც გამოვთქვა ვერაფერს ვერ ვიტყვი ყველაფრის მკადრებელი არის ისრაელიც და ამერიკაც ჩემ თვალში ანუ პირდაპირ ოფიციალურად ხია გენოციდებს ატარებენ ხალხების ერების ქვეყნების ამ ხალხისგან ყველაფერი არის საერთოდ მოსალოდნელი მე იმეც გამოვთქვა რომ ირანის სახელმწიფო გადაურჩება ოკუპაციის ამ ცდელობას და გადარჩენის შემდეგ მათ შორის შიგნითაც ძალიან ბევრი სხვადასხვა ტიპის დემოკრატიული რეფორმებიც განხორციელდა, იმიტომ რომ დროსთან ერთად სულ პროგრესი აქვს რა მაგაში რა ირანს რა სულ პროგრესი აქვს. შიდა პოლიტიკაშიც ბევრი რეფორმა განხორციელდება და რაც მთავარია რეგიონში შედგება ისეთი ძალთა ბალანსი, რომელიც ბუნებრივად გამოხატავს რეგიონის ყველა წევრი ქვეყნის ინტერესებს. ისრაელს რაც შეეხება ელოდებიან მის პრემიერსა და თავდაცვის მინისტრს ჰააგის სასამართლოში როგორც მინიმუმ. თავად დასავლეთის ამერიკის მიერვე დაარსებულ სასამართლოში არიან ბრალდებულები კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულებების თვის და ეს სახელმწიფო ნუ მელაპარაკება მე ადამიანის უფლებებზე და რაღაც სისულელებზე.
და აქ ჩემი აზრით კიდევ არის კი ახლა ფინალამდე ალბათ შორია და ჩვენ არ ვიცით როგორ იქნება ფინალი, მაგრამ თუ ის იყო იმთავითე მოსაზრება, რომ პასიურობა იმ არაბული ქვეყნების სუნიტური, მუსლიმური, მაგრამ სუნიტური ქვეყნების ირანის მიერ მათ ტერიტორიაზე არსებული ამერიკული სამხედრო ბაზების და ინფრასტრუქტურის დაბომბვაზე იქითაც იყო განპირობებული, რომ ფაქტობრივად ირანი იბრძვისო ამერიკული სამხედრო ყოფნის წინააღმდეგ ახლო აღმოსავლეთში, მაგრამ აქ არის კიდე ერთი პრობლემა, რომ ძალიან თუ გაძლიერდა ირანი და თუ ისე დამთავრდა, როგორც თქვა თქვენ თვლით, ამას შეიძლება ესეც არის საფრთხე ჩვენთვის. ჩვენთვის რა აი თუნდაც იმიტომ რომ მას აქვს გავლენების ის თქვა აი მშვენიერი ისეთი ცივილიზებული კაცი იყო რაისი ხო პრეზიდენტი ასე ვთქვა რომელიც დაიღუპა ალბათ ტერორისტული აქტის შედეგად თქვა მის მიერაც იყო ნათქვამი რომ ეს საქართველოს მათი გავლენის სფერო იყო და მათი ყოფილი ტერიტორია და ასე შემდეგ თქვენ ვერ ხედავთ ამ საფრთხეს გავლენის სფერო არ უთქვამს ეს ტერიტორია თქვა მე მგონი კი მე რაღაც ისე მახსოვს ჩვენთვის მაგალითად პრობლემა არის ის რომ ირანი არის სანქციებში იმიტომ რომ არ ვიქნებოდით ცალსახად ჩამოკიდებული არა ეს პრობლემა მე არ მინდა რომ ირანი იყოს სანქციაში მე ვამბობ უპირობო გამარჯვების შემთხვევაში კიდევ უპირობო გამარჯვება ჯერ ეგეთ რაღაცა როგორ უნდა გაიმარჯვო უპირობოდ ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ისე თუ მოხდა როგორც რუსეთი, ჩინეთი, ჩრდილოეთ კორეის ალიანსიც რო შეკრა ისიც ვერასდროს ვერ გაიმარჯვებს უპირობოდ არა იმას ვამბობ აი ამერიკის შეერთება არა აქ საუბარი არის იმაზე ირანი რასაც იძახის რომ მე არა ვარ დაინტერესებული ცეცხლის შეწყვეტით მე ვარ დაინტერესებული იმითი რომ ერთხელ და სამუდამოდ ირანმა მიიღოს უსაფრთხოების გარანტიები იმიტომ რომ საკითხის ესე დაყენება რომ ირანი წარმოადგენს ვინმესთვის საფრთხეს არის არასწორი ირანი თავად არის საფრთხის ქვეშ რევოლუციის პირველივე დღიდან და მთელი მისი სამხედრო გაძლიერება ემსახურება სწორედ ამ თავდაცვის მოგერიებს. რა თქმა უნდა, ამას ემატება ისრაელზე წინააღმდეგობა, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, აქვს ირანს უფლება კონდეს წინააღმდეგობრივი პოლიტიკა ისრაელის ოკუპაციურ რეჟიმთან. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა.